ჩვენს წევრებთან ერთად დღეს შევეცდებით უფრო სიღრმისეულად გავაანალიზოთ, შეგიძლიათ პარალელურად მოგწეროთ კითხვები და ჩვენთან ერთად იმსჯელოთ ამ ეგრეთ წოდებული რეფორმის მავნე შედეგებზე. დღეს ვისაუბრებ თამარ ცხადაძესთან ერთად, რომელიც ამავე დროს ჩვენი მოძრაობის წევრი და ილიას ფილოსოფიის პროფესორია, ასევე ბაია ჯანელიძე, სოციოლოგი, გერმანიიდან კასელის უნივერსიტეტის მეცნიერ თანამშრომელი და ცოტა მოგვიანებით შემოგვიერთება გიორგი მაისურაძე, ასევე ილიას უნის პროფესორი და ჩვენი წევრი. თამარ, ერთი მხრივ როგორც ილია უნის პროფესორს, ასე ვთქვათ, პირდაპირ მოგემართება და ზოგადად ნებისმიერ სტუდენტს, პროფესორს, თანამშრომელს, რომელიც ილიას უნივერსიტეტში მუშაობს, სწავლობს, ეს უნივერსიტეტი უკვე 20 წელია არსებობს ამ ფორმით, როგორც დღეს ჩვენ გვაქვს და ანუ არავისთვის ეს არ არის რაღაც უცხო, რომ ილიას უნივერსიტეტი დღეს უკვე წარმოადგენს არა მხოლოდ საქართველოში, არამედ რეგიონში ერთ-ერთ წამყვან უნივერსიტეტს თუ არა წამყვანს. აქ არის უამრავი 100-ზე მეტი სხვადასხვა საგანმანათლებლო პროგრამა, სამაგისტრო პროგრამები, სადოქტორო პროგრამები, რომლებიც უკვე ქმნიან უნიკალურ ფასდაუდებელ კვლევებს, შრომებს, რომლებიც სხვადასხვა საერთაშორისო ჟურნალებში, საერთაშორისო კვლევით სამეცნიერო გამოცემებში ქვეყნდება. არის არაერთი საერთაშორისო პარტნიორობა სხვადასხვა უნივერსიტეტთა თუ კვლევით ცენტრებთან მსოფლიო დონეზე და ამ ფონზე ჩვენ ვხედავთ, რომ ერთი ხელის მოსმით ეს უკვე უნივერსიტეტი აღარ იქნება, ხო? ის, რასაც ქართული ოცნება ამბობს, თუ კი ეს განხორციელდა, უკვე მომდევნო წლიდან ილიას უნივერსიტეტი პრაქტიკულად იწყებს უკვე გაქრობას, ხო? 120 პროგრამიდან რჩება 16 პროგრამა სულ. 5000 სტუდენტი იქნა მიღებული გასულ წელს ილიას უნივერსიტეტში და მომავალ წელს ამ გეგმის მიხედვით უნდა იყოს 300 მიღებული. რჩება მხოლოდ მაყურებელს შევახსენებ, რჩება მხოლოდ პედაგოგიური მიმართულებები და რამდენიმე საერთაშორისო დაკრედიტირებული პროგრამა STEM მიმართულებებიდან, ხო? ასევე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ სხვა უნივერსიტეტებსაც ასე ვთქვათ შეეხოეს, მაგრამ ჯერ რატოა ილიას უნივერსიტეტი პირველი სამიზნე და შემდგომ აი რას მოიტანს ეს რეფორმა, რას მოიტანს ეს ჩვენი ქვეყნისთვის, რას მოიტანს ჩვენი მომავალი თაობისთვის. გუგა მოგესალმებით, აი გიორგი შემოგვიერთდა ახლა დაგვიანებით, გუგამ შეაჯამა როგორ გითხრა მდგომარეობა. რა ვიცი, ახლა რატომ ილიას უნივერსიტეტი ამ კითხვაზე რაღაც ჩაღრმავება არ ღირს მე მგონი, ხო? ასე მოხდა თუ ისე მოხდა, მე არაც გზით არ ვარ იმ აზრზე, რომ ილიას უნივერსიტეტი ერთადერთი ადგილია, სადაც თავმოყრილი არის ამ ხელისუფლების კრიტიკოსები. ამ ხელისუფლების კრიტიკოსი არის ყველა უნივერსიტეტში და ყველა განათლებულ ამ ქვეყანაზე გულშემატკივარ ადამიანების სხვადასხვა ჯგუფში, სეგმენტში, ფენაში, სოციალურში და ასევე დასაქმების მიხედვით სხვადასხვა ადგილებშიც გაფანტული. ეს არის ჩემი ღრმა რწმენა. უბრალოდ რაღაცნაირად ასე მოხდა ალბათ, რომ ილიას უნივერსიტეტი ერთი მხრივ ეჩვენებათ, რომ უფრო ხმამაღლა ისმის და მისი ზოგიერთი ალბათ თანამშრომლის და მაგრამ უფრო მე ესე მგონია, რომ მთავარი აქ არის ინსტიტუციური კონტროლი არა აქვს ილიას უნივერსიტეტზე ჯერ დამყარებული. მიუხედავად იმისა, როგორც ვთქვი, რომ ძალიან ბევრი მოპროტესტე და კრიტიკულად განწყობილი ამ ხელისუფლების ქმედებების მიმართ ადამიანი ბევრ სხვადასხვა უნივერსიტეტში მუშაობს. თვითონ ორგანიზაციულ სტრუქტურაზე სრული კონტროლი აქვთ სამწუხაროდ დამყარებული ალბათ ყველა სახელმწიფო უნივერსიტეტზე, გარდა ილიას უნივერსიტეტისა. არ ვიცი რომელიმე თუ მეპარება, ეხლა ბოდიშს მოვიხდი, მაგრამ მაინც ასე მგონია, ამიტომაც ალბათ გახდა ილიას უნივერსიტეტი ყველაზე პირდაპირი სამიზნე. თუმცა ნახეთ, ჩვენ რო აი სანამ ამ რეფორმის ამბავს შემოიტანდეთ, მანამდე რაღაც ბინძური კამპანია რო ააგორეს უნივერსიტეტების წინააღმდეგ, იქ არ მორიდებიან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორს მარინა ჩიტაშვილს დაესხნენ თავზე, როგორც ინსტიტუტს
დაესხნენ საქართველოს უნივერსიტეტს თავს ხო და ასე მაინც რაღაცა ამ კამპანიაში ვის როგორ შეარჩევენ სხვადასხვა არის. ერთი მე ვფიქრობ რომ მათ რაღაცა გათვლა აქვთ რომ იმიტომ რომ როგორც შეიქმნა ილიას უნივერსიტეტი ეს იყო კახა ლომაიას რეფორმის ფარგლებში ხო გვახსოვს და მაშინ მნიშვნელოვანი უკმაყოფილებაც შეხვდა გარკვეულწილად იმ რეფორმის ბევრი უკმაყოფილების რაღაც ნაწილი ჩემი აზრით არარაციონალურად გადამისამართდა ილიას უნივერსიტეტის მიმართ ნეგატიურ გრძნობებში მე ასეც ვხედავ არ ვიცი გიორგი თუ დამეთანხმება ზოგიერთი სამართლიანი უკმაყოფილების ნაწილი აქ არ ვამბობ რომ თვითონ ილიას უნივერსიტეტი როცა შეიქმნა მაშინაც ალბათ რაღაცა მნიშვნელოვანი მე არ ყოფილა ამ პროცესის ნაწილი და მოხდა მნიშვნელოვანი რაღაცა რაც უკეთესად შეიძლება ალბათ მოხდარიყო მაგრამ მაინც ვიტყვი ეს ნეგატიური აფექტი ნეგატიური გრძნობა რომელიც ილიას უნივერსიტეტზე გადავიდა არის უფრო რაღაცა კონცენტრირებული ნეგატიური აფექტი ზოგადად ლომაიას რეფორმების მიმართ ვიდრე ის ხალხი ვინც ახლა ილიას უნივერსიტეტის მიმართ რაღაცა ნეგატიურად არის განწყობილი წარმოდგენა არ აქვს არც დიწილად ბევრი ხო აი პროპაგანდა პროპაგანდა და პლუს ეს კონცენტრირება იმიტომ რომ მართლა არ იციან მართლა ალბათ ვინ მუშაობს ილიას უნივერსიტეტი არის უზარმაზარი კოლექტივი ყველანაირი პოლიტიკური მრავალფეროვანი ყველანაირი პოლიტიკური გემოვნების ადამიანი მუშაობს იქ სტუდენტების სხეულშიც ძალიან ბევრი სხვადასხვა შეხედულებისა და გემოვნების ადამიანი ამიტომ ეგ რომ რაღაცა ესეთი ობიექტური რაციონალობა აქვს მაგას არ მგონია ერთი არის რომ პროპაგანდისტვის არის ძალიან ეფექტური ასე ვთქვათ სამიზნე რაღაცა ასე ვთქვათ ვისაც შეგიძლია ესროლო პირდაპირ რაღაცა ესეთი გრძნობა აქვს ყოველ შემთხვევაში აშკარად მაგრამ მეორე აქვე მინდა აი ეს ვთქვათ რომ უნივერსიტეტებზე ეს თავდასხმა მარტო ილიას უნივერსიტეტზე თავდასხმად არანაირად არ უნდა წავიკითხოთ ეს არის ასევე ძალიან სერიოზული თავდასხმა არის სოხუმის უნივერსიტეტზე ზუგდიდის უნივერსიტეტზე სხვა რეგიონების უნივერსიტეტებზე და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი შეკვეცა არის ამის შედეგად თვითონ იმის ტექნიკური უნივერსიტეტის ფაკულტეტებისაც და ასევე მაგალითად განათლების პროგრამას ფაქტიურად ართმევენ ბოლომდე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს და სამედიცინო პროგრამას რომელსაც ასე რომ აი ასე ჩარჩოში ჩანს მამის რომ ეს მარტო ილიას უნივერსიტეტზეა არ არის თუმცა მე ხო რაღაცა მათ პროპაგანდაშიც და ესეც ჩანს რომ უფრო პოლიტიკური რეპრესიის მიზნები უფრო ილიაზე არის მიმართული სავარაუდოდ რა ვიცი რამე ისეთ ახალს არ ვამბობ მე მგონი მაგრამ აქ ბევრი სხვა საკითხია რაზეც გვინდა რომ ჩვენ ვილაპარაკოთ ილიას პოლიტიკურ რეპრესიაზე უფრო საინტერესო არის ამ გამოცხადებული რეფორმის კიდევ სხვა განზომილებები რომ რაღაცა ის შრომის ბაზარზე რაც გველაპარაკებიან სტუდენტების რაოდენობის შემცირება განათლებაზე ბიუჯეტის თანხების დაზოგვა გაზრდის ნაცვლა და მთელი ეს ასპექტები რომელიც მინდა რომ აუცილებლად ვახსენოთ დღეს მართლა თამარ ხო ცხადია არ არის ეს არ ეხება მხოლოდ ილიას უნივერსიტეტს და აქ ერთი უნივერსიტეტის გადარჩენაზე არ ვლაპარაკობთ მაგრამ მაინც უნდა აღვნიშნოთ ხო რომ ეს ახლა აშკარაა რომ როცა ერთ უნივერსიტეტს 92%-ით უმცირდება სტუდენტთა პოტენციალური რაოდენობა და მისაღებ აბიტურიენტთა რაოდენობა ეს ახლა რაღაცაზეც მეტყველებს ასევე აი თქვა სხვა უნივერსიტეტებსაც ხო იგივე სოხუმის უნივერსიტეტს ხო ასევე ყველა პროგრამას აბსოლუტურად უტოვებენ მხოლოდ აგრარულს და პედაგოგიურს ასევე და ირონიული და ის კიდე მეტყველებს აი ამ რეფორმის მოუმზადებლობაზე და სრულიად საფუძველი რო არ აქვს რომ სოხუმის უნივერსიტეტს დღეს აგრარული პროგრამა საერთოდ არ გააჩნია ანუ ეხლა უნდა დაიწყონ ხო ამის შექმნა რაღაცა და რეგიონულ უნივერსიტეტებს ხო არ უნდა დავაკნინოთ შეიძლება ეს უნივერსიტეტები ხო ვთქვათ გორის, ზუგდიდის, ახალციხის, თელავის იგივე შეიძლება ობიექტურად ძალიან ბევრი სირთულეები და გამოწვევები აქვთ მათ შეიძლება აკადემიურ პროგრამებს მაგრამ იმ რეგიონულ კონტექსტში ისინი თავიანთ როლს ასრულებენ განსაკუთრებით ზუგდიდის უნივერსიტეტი რომელიც აფხაზეთთან დევნილი და მათ შორის გალიდან გადმოსული ჩვენი მოქალაქეებისთვის ძალიან მნიშვნელოვან ჯერ მარტო სოციალურ ფუნქციას ასრულებენ ხო ასე რომ და იგივე სოხუმის უნივერსიტეტის დაკნინებაც ხო აი ამ კონტექსტში ვთქვათ ტერიტორიული მთლიანობის და ერთიანი რაღაცა სახელმწიფოს იდეის კონტექსტში რა რეაგირებაა რა არის ასე ვთქვათ სახელმწიფოს მხრიდან ხო ბაიას მინდა ვკითხო აი შრომის ბაზარზე ვისაუბრეთ ხო და აი ხშირად ქართული ოცნების მიერ თავიდანვე რაც გაჟღერდა ხო აი ეს შრომის ბაზრის მოთხოვნები აი ეს რაღაცა ფენომენი ეს ცნება მეორდება ხშირად რომ აი სახელმწიფო უნდა
იზრუნოს, რომ რაღაცა უმაღლესი განათლება დაექვემდებარება შრომის ბაზარს და ამ დროს ვხედავთ, რომ სხვადასხვა მიმართულებების, სხვადასხვა დარგების, ასე ვთქვათ, ფაქტიური გაუქმებაც კი ხდება, იგივე სოციალური მეცნიერების, სოციოლოგიის, მათ შორის, რომელიც დრამატულად მცირდება. და მთლიანობაში, აი როცა შრომის ბაზარზეა ლაპარაკი, როდესაც თქვა ეს ერთიან კონტექსტში რომ დავინახოთ, ზოგადი განათლება მცირდება 1 წლით, რეალურად 2 წლითაც, მაგრამ ანუ 1 წლით ხო ის მე-12 კლასი არჩევითი იქნება, როგორი იქნება, რამდენად მიღწევადი, ეს კიდე ძალიან ბუნდოვანია. საბაკალავრო პროგრამები თუ 3 წლამდე შეცირდება უმეტესი მათგანი და სამაგისტრო 1 წლამდე, ანუ ეს ნიშნავს რაღაც გამოთავისუფლებელ 3 წელს, ეს ნიშნავს შრომის ბაზარზე კიდევ უფრო მეტ ადამიანს, მაშინ როცა ახალგაზრდებში შრომის ბაზარი უმუშევრობის მაჩვენებელი არის დაახლოებით 28%-მდე ისედაც. აი ამ ფონზე აი ეს რა ასე ვთქვათ, აი რას ნიშნავს ეს შრომის ბაზრის მოთხოვნების დამორჩილება და რამდენად ადეკვატურია და რამდენად სასიკეთოა რაღაცა სახელმწიფოს, აი ეს ერთი წამით წარმოვიდგინოთ, რომ ოცნებას რაღაც კეთილშობილური მიზნები აქვს, მართლაც რაღაცა კეთილდღეობის და ჩვენი მოსახლეობის, აი რამდენად ადეკვატურია აი ეს შემოთავაზებული ვერსია. ბაია. მოგესალმებით ყველას. ხო, პირველ რიგში სანამ სიღრმეშჩავთ შრომის ბაზრის განხილვის და რა ვერსიასაც გვთავაზობს ქართული ოცნება, პირველ რიგში ალბათ უნდა ითქვას, რომ როცა შრომის ბაზარზე აპელირებენ, საერთოდ არანაირი კვლევა არც არის წარმოდგენილი, ხო? მარტო ეს რომ ვთქვათ, უბრალოდ რას ნიშნავს, საერთოდ რა იგულისხმება, როდესაც ქართული ოცნების რეჟიმის წარმომადგენლები ლაპარაკობენ, რომ შრომის ბაზარზე სხვა მოთხოვნაა და ეს რაღაცა ბევრი მიმართულება, რომელიც უნივერსიტეტებში არსებობს და თავისთავად უნდა არსებობდეს თითქოს რაღაცა ზედმეტია და ამიტომ შრომის ბაზრის მოთხოვნილებებს ვერ პასუხობს და ახლა ამ რეფორმას ატარებენ, არანაირ კვლევას ეს პირველ რიგში ეს მტკიცება არ ეყრდნობა, ეს ერთი. მეორე, ხადია თავისთავად გაუგებარია, რას ნიშნავს თავისთავად განათლების დაქვემდებარება, ესე ბაზრის ლოგიკას, რომელიც თან სპეციფიკური ლოგიკაა ბაზრის და ისედაც ჩვენ ქვეყანაში ძალიან მძიმე მდგომარეობაა, გუგა შენც ლაპარაკობდი ხო ამაზე დასაქმების მხრივ. ხა ახსენე 28% თქვი, მე მგონი მე ზუსტად არ ვიცი რა ხავა არის ეს მონაცემი და ასეთი მდგომარეობა გვაქვს და ამას ემატება კიდევ ის, რომ მთლიანად განათლების სისტემას და ამ ღირებულებას უქვემდებარებენ ხო ამ რაღაცა ბაზრის მოთხოვნას, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რამდენად რეალისტურია, კაცმა არ იცის ასევე. საერთოდ ხო განათლების სისტემა, ჩვენ ქვეყანაში ახლა ისეთი მდგომარეობა არის, რომ ყველანაირი ინსტიტუცია ხო ყველაფერი ნადგურდება, მარტო ინსტიტუცია არა, აქეთ და ვთქვათ ბუნების გაჩანაგება მიდის, საერთოდ მთელი ქვეყანა უბედურ დღეში არის, ძალიან მარტივად რომ ვთქვათ. და ასეთ მოცემულობაში თითქოს შთაბეჭდილება რჩება, რომ განათლების სისტემის მოსპობით საერთოდ იაფი მუშახელის წარმოშობა უნდა ქართულ ოცნებას, რომელსაც თქვათ ნაკლებად ექნება შესაძლებლობა მიიღოს განათლება როგორც სიკეთე, იმიტომ რომ განათლება ეს არის ხო, სოციალური უფლება ყველა ადამიანისთვის, ეს არის სიკეთე, უნდა იყოს ყოველთვის ხელმისაწვდომი, ეს არის ერთი მომენტი და მეორე მომენტი, როგორც ვთქვი, არის აი ამ რაღაცა იაფი მუშახელის შექმნა და რაღაც შთაბეჭდილება რჩება, რომ ბევრი საუბრობს დღეს ამაზე, საქართველოში Facebook-საც ბევრი იწერებოდა, მე შორიდან ვადევნებ თვალყურშო, თითქოს ქართულ ოცნებას ადამიანების განდევნა უნდა ზოგადად საქართველოდან, აი თითქოს რაღაც მიგრაციას უწყობს ხელს ერთი მთან საინტერესო მომენტია, ხო? ეს ქართული ოცნება პოპულისტურად საუბრობს ყოველ შემთხვევაში ზოგიერთი პროპაგანდისტი საუბრობს მაღალ მიგრაციაზეც და ამ მაღალი მიგრაციიდან გამომდინარე განათლების რეფორმის მნიშვნელობაზე საქართველოში, არა და ასეთი რეფორმა, ხო, ქართული მოცემულობიდან გამომდინარე პირიქით უფრო მეტ ადამიანს შეუწყობს ხელს, რომ მათ საერთოდ დატოვონ ეს ქვეყანა, იმიტომ რომ მათთვის აღარ იარსებებს აღარანაირი პერსპექტივა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საერთოდ ამ რეფორმას აუცილებლად კლასობრივ ჭრილში შევხედოთ, ხო? ვისთვის დარჩება, ვისთვის იქნება შესაძლებელი ზოგადად მიიღოს სრულყოფილი უმაღლესი განათლება, როდესაც თქვათ უნივერსიტეტებში ესეთი შემცირებული იქნება მიმართულებები, პროგრამები,
ვის ექნება შესაძლებლობა მიიღოს სრულყოფილი განათლება, იგივე ისარგებლოს თუნდაც დროებითაც უცხოეთში წასვლის შესაძლებლობით, ხო, იგივე ილიას უნივერსიტეტის, მე ახლა გერმანიის კასელის უნივერსიტეტში ვმუშაობ, ილიას უნივერსიტეტს მასთან უბრალოდ მე კონკრეტულად ბევრი შეხება მქონდა და აი ახლაც გეგმავდით ერაზმუსის მობილობის ფარგლების პროგრამის ფარგლებში კასელის უნივერსიტეტსა და ილიას უნივერსიტეტის სოციალური მეცნიერებების ფაკულტეტსა და რამდენიმე ფაკულტეტს კასელის უნივერსიტეტიდან და სოციოლოგიის და რამდენიმე მიმართულებასთან ერთად ილიას უნივერსიტეტში ახალი მიმოცვლითი პროგრამების შემოტანას ხო აი ხა ეს უბრალოდ ერთი მცირე მაგალითია აი ეს ყველაფერი თუნდაც მობილობის მხრივ ინტერნაციონალიზების მხრივ ეს ყველაფერი შეჩერდება ხო არაფერი ვთქვათ იმაზე რომ 3000 ადამიანზე მეტი თუ არ ვსწრები ამდენია დასაქმებული ილიაში სამსახურს დაკარგავს ხო იმდენი შრეა რომ მიჭირს ერთ კონკრეტულ ასპექტზე ფოკუსირება იმდენად პრობლემატურია ეს ეგრეთ წოდებული რეფორმა რომელიც რაღაც ორ ფარატინა ფურცელზე გაწერილი გაუგებარი რაღაცა დებულებებია ვერც ვარქმევ რეფორმას მიჭირს ამისთვის ასეთი სახელის გარქმევა ერთი სიტყვის კატასტროფული იქნება ანუ ახალგაზრდა თაობისთვისაც მომავალი თაობისთვისაც და ილიას უნივერსიტეტში დასაქმებული ადამიანებისთვისაც და არა მხოლოდ ილიას უნივერსიტეტში თამარი აბსენებდა ახლა სხვა უნივერსიტეტებსაც რა მდგომარეობას შეუქმნის ეს რეფორმა ხო მეც ამ მომენტში ახლა შეგვიძლია რამე კონკრეტულზე კიდევ უფრო ფოკუსირდეთ კიდევ ერთხელ ამბობ ძალიან ბევრი შრეა აქ ამ საკითხს ამ რეფორმას როგორც საქართველოში უწოდება ხომაში კი ბატონო ხო რომ დავაზუსტო ანუ წეღან 28% ხო მე კი ვთქვი რომ ეს ახალგაზრდებში ხო ოფიციალური მუშერობა დღეს არის 14% ახალგაზრდებში როგორც ასეთი აი 15-დან 30 წლამდე რო ავიღოთ ეს არც ქვეყნდება მაგრამ დაახლოებითი გამოთვლებით არის სადღაც 25-28%-მდე რა და ესეც უნდა გვახსოვდეს ხო ანუ ახალგაზრდების დიდი ნაწილი ძირითადად დაბალანსებად სამშრომაშია ჩართული თუ კი აქვს საერთოდ დასაქმება დღეს ისედაც მაღალია ისეთი ახალგაზრდების წილი საქართველოში რომელიც არც უნივერსიტეტშია არც სკოლაშია არც მუშაობს არც სხვა რაღაცა ასე ვთქვათ ინსტიტუციურ საქმიანობაში არ არის ჩართული ხო და ეს კიდევ უფრო გაიზრდება ხო და იმ დროს როცა ისედაც ყველაზე მარგინალიზებული და ჩაგრული ერთ-ერთი ანუ საზოგადოებაში ახალგაზრდების ჯგუფი ეს რეფორმა წლების მანძილზე ხო კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდეს და მართლაც ისედაც უმწვავეს და ის უდიდეს მიგრაციულ ტალღას ხო რომელიც განსაკუთრებით მაღალია ახალგაზრდებში აი მე მაგალითად მასწავლებელი ვარ და ხშირად როცა უფროს კლასელებთან ვსაუბრობ აი ძალიან ბევრი ადამიანი უფროს კლასელი 17-18 წლის 16 წლის უკვე რაღაც საუბრობთ გულახდილად ძალიან ბევრი ადამიანი უბრალოდ ვეღარ ხედავს თავის მომავალს ბევრს ისედაც უკვე ოჯახის წევრი ანუ ორივე მშობელი ან ერთი მშობელი მაინც ემიგრაციაში ყავს და ისედაც აქვს ანუ ეს მეტნაკლებად შეძლოება რომ რაღაც წავიდეს იქ რაღაც ეძებოს რაღაცა უფრო განვითარების სხვა ეტაპი და ძალიან ბევრი ახალგაზრდა უკვე აი სკოლის დამამთავრებელ კლასებში აქამდეც მე ვამბობ ეს ხლა 2-3 წლის წინ დაახლოებით და ამ რეფორმის შემდეგ მართლა უკვე ფიზიკურად აღარ იქნება ხო შეძლოება რომ აქ რამე რეალიზდეს რაღაც განვითარდეს ხო გიორგი აი დიახ მზე მკითხა და დამავიწყო უბრალოდ კიდევ ერთი რაღაც ის მარტივად მნიშვნელოვანი რომ ნუ ვინ განსაზღვრა საერთოდ რომ თქვათ არ ვიცი პოლიტიკის მეცნიერებების სწავლა თუ უშუალოდ სოციალურ მეცნიერებებზე მკითხე შენ და ამიტომ ამბობ პოლიტიკის მეცნიერებების სწავლა ნაკლებად მნიშვნელოვანია ან სოციოლოგიის სწავლა ნაკლებად მნიშვნელოვანია ვიდრე არ ვიცი ანუ რა სტოვებენ ხო ვერც ვამბობ ვერაფერს იმიტომ რომ ეს კვლევა არ არის თქო ხო არაფერზე დაფუძნებული ეს არ არის ხო ვიდრე მნიშვნელოვანი უფრო რა ვიდრე რა ხო აი ამიტომ ვამბობ ყველა სტუდენტს აბიტურიენტს უნდა ქონდეს შესაძლებლობა აირჩიოს იმ უნივერსიტეტში რომელშიც უნდა ის მიმართულება რაც უნდა სხვანაირად საერთოდ წარმოუდგენელია თანამედროვე განათლება ხო აქ ახლა შეიძლება მე რესურსების მნიშვნელობას გავუსვან ხაზი ხო რეჟიმის წარმომადგენლები მაგრამ ამაზე ცალკე უნდა გავშალოთ ალბათ ეს თემა რატო იტყუებიან ამ მიმართულებითაც რა უბრალოდ ეს მინდოდა და მე თქვა კიდე სოციალურ მეცნიერებებზე რა ხამკითხე და ილიას უნივერსიტეტი ასევე თუ ახლა არ ვწდები უკანასკნელი რეიტინგებით სოციალური მეცნიერებების მიმართულება წამყვანი იყო ილიას უნივერსიტეტში ესეც უნდა აღინიშნოს მაგალითად კი
პროგრამები აქვს, მათ შორის ანთროპოლოგიის პროგრამა, სადოქტორო პროგრამა, რომელიც ერთ-ერთი გამორჩეულია, ხო? გიორგი, შენთან გადმოვალ, თქვათ, ეს რეფორმა, ხო, არ უნდა დავინახოთ რაღაცა განკერძოებით და რაღაცა განცალკევებით, ხო? ის ყველაფერი რაც ხდება განსაკუთრებით ბოლო 2-3 წლის მანძილზე ჩვენს ქვეყანაში და ავტორიტარიზმის რაღაცა გაძლიერების კვალდაკვალ უნივერსიტეტები მეტნაკლებად ალბათ პოტენციურად ეგეც უნდა ვაღიაროთ, რომ დღეს რაღაცა განსაკუთრებული წინააღმდეგობის კერა არც ილიას უნივერსიტეტი ობიექტურად ამ ეტაპზე ვერ ქმნის ესეთ იმას, მაგრამ პოტენციურად ეს არის ისევ რაღაც წინააღმდეგობის კერა, სადაც ავტორიტარულ სახელმწიფოს მართლა ჯერ კიდე არ აქვს სრულად ასე ვთქვათ მართვის და კონტროლის რესურსი და აი ამ კონტექსტში უნდა განვიხილოთ, ხო, ცხადია და გუშინ შენ რამდენიმე კომენტარის გაკეთებისას საუბრობდი, რომ აი ზოგადად აი ეს რა დამოკიდებულებაა სახელმწიფოს მხრიდან მეცნიერების მიმართ, ანუ რაზე მეტყველებს ამგვარი მიდგომა მეცნიერების როგორც რაღაც ამოხმარებლად დანახვის ერთი მხრივ და თან რაღაც დამორჩილების ცდელობაა, ხო? და ზოგადად აი უფრო ფართო გაგებით რაღაც კულტურის მიმართ, ხო? აი ამაზე რომ გითხრა შენ იცი აი ჩვენ ვცდილობთ და ბუნებრივია ვცდილობთ რომ რაციონალური ახსნები მოუძებნოთ და საერთოდ მათი განცხადებები მივიღოთ ისე როგორც არის ეს შეფუთული. სიამდვილეში ამას არანაირ გონიერებასთან, არანაირ ლოგიკასთან საერთო არ აქვს. ეს არის ტიპიური პრელოგიკური აზროვნება, რომელშიც საერთოდ არანაირი ლოგიკის, არანაირი გონების დანახვა და თანამონაწილეობა არ შეიძლება. გათვლილი არის ზუსტად, რა ვიცი, მანიპულაციაზე ხალხისთვის, მსმენელისთვის, საზოგადოებისთვის პირდაპირ შეცდომაში შეყვანაზე, აი რაღაცნაირად ფორმა რო თითქოს რაციონალურია, ბაზრის კვლევა დაიდო და აი მის მიხედვით ვაკეთებთ, აი ორ უნივერსიტეტს თუ გავაერთიანებთ, მივიღებთ ერთ წინვალე რაღაცა, აი ორი ლაინერი ოკეანეში მიცურავს. ეს ყველაფერი არის მართლა პრელოგიკური, აი პირველყოფილი ადამიანის აზროვნება. ღრუბელი დაინახა, ესე იგი ზევსი გამოჩნდა. აი ამ დონეზე უნდათ დაიყვანონ ყველაფერი. შესაბამისად, ყველა მათი ნაბიჯი და საქციელი არის აი ამ პრელოგიკური აზროვნების ტიპიური გამოხატულებები, რომელსაც ძალიან დიდი ეფექტი აქვს. ეხლა რატო აქვს? აი იგივე ილია უნი რო ავიღოთ, ხო? რეალურად ილია უნის აი ზუსტად გეთახმები გუგა რაც თქვი იმაზე რომ ეს არ არის ისეთი წინააღმდეგობის კერა, რომ ეხლა მთელი, რა ვიცი, მის ჩახშობას და ამოშანთვა სჭირდებოდეს ამხელა ძალისხმევა, რომ უნივერსიტეტი გააოქმა. სიამდვილეში რა არის? ბოლო წლებია ეს მინიმუმ 10 წელია თუ 15 წელია ილია უნისგან შეიქმნა ჩვეულებრივი მტრის ხატი. რომ იქ არიან რაღაცა არა ადამიანები, გარყვნილი, გათახსირებული ხალხი შეიკრიბნენ, ბავშვებს იჭერენ, შთაუნერგავენ რაღაცებს. ეს არის აი ტიპიური, ზუსტი ანალოგია არის შეიძლება მოიძებნოს. ეს არის ის რომ ებრაელები ქრისტიანი ბავშვის სისხლისგან აკეთებენ მაცას, აი დღეს მთავრობა გვეუბნება მაგას, რომ ილია უნი ბავშვების სისხლისგან აკეთებს მაცას. ეს არის ერთ-ერთზე იგივე ლოგიკა. ამაზე მუშაობდნენ წლების განმავლობაში მთელი მათი დეზინფორმაციის, მასობრივი დეზინფორმაციის საშუალებები, გაზეთები, ინტერნეტ გამოცემები, ყველა როს ტყუილის გამავრცელებელია და ცილის წამებლის კორიანტელებს ავრცელებენ. მთელი თავისი ბოტების და ტროლების სისტემებით. აი კომენტარებში რომ დაინახა, ეგ მანდ ისეთი გარყვნილება ხდება, ეს ბოროტების ბუდე, გველების ბუდე და ასე შემდეგ, ხო? აი ამ მითოლოგიური პირველყოფილი ადამიანის ხატებით შექმნეს განწყობა. ეხლა რაში სჭირდებოდათ? ზუსტად გამომდინარე აი ამ ეთნოგრაფიული ლოგიკიდან, თუ აი იმ დარგებიდან, რომელიც პრიმიტიულ ცნობიერებას ის სწავლობს და აღწერს, აი ანთროპოლოგია ვახსენეთ, ზუსტად ამ ლოგიკიდან გამომდინარე, საჭირო არის აი ვიპოვეთ, აღმოვაჩინეთ ბოროტების ბუდე, აი ჯადო ვიპოვეთ. გახსოვთ აი ქართულ ლიტერატურაში საერთოდ რომ სადღაც მიაგნეს ჯადოს და აი ხა იმ ჯადოს კაცი ადამიანში, ხო? აი ჯადო ვიპოვეთ, სადღაც ვიღაცა მჭხიბავი მოვიყვანეთ, აი ხა იმ ჯადოს მოვსპობთ და ყველაფერი ბედნიერი იქნება. აი ესენი ეს ბოროტების ბუდე გვიქმნიდა საფრთხეს. აი ეს ცნობიერება, მათი მიზანი, სხვა ვერაფერი ვერ იქნება. მათი მიზანი არის რომ მთელი საზოგადოება, მთელი მოსახლეობა აზროვნებდეს აი ამ პრიმიტიულ, პრეისტორიულ, პრელოგიკურ დონეზე. რომ ადამიანები დაემსგავსონ მართლა რაღაცა გამოქვაბულის ადამიანებს. ამისთვის რა უნდა განადგურდეს? უნდა განადგურდეს მეცნიერება, უნდა განადგურდეს საგანმანათლებლო სისტემა, არაფერი სხვა მიზანი.
ჩვენ ძალიან უნდა ვეცადოთ რომ მოვიგონოთ რაღაცა რაციონალური რომ დავინახოთ ამაში რაიმე რაციონალური მარცვალი რომ თითქოს მართლა მათ არ ესმით და ვერ გამოუთვლიათ სწორად არაფერი ძალიან კარგად ესმით. ეს ის შემთხვევა არის, როდესაც ვერ იტყვი რომ მათ არ იციან რასაც ჩადიან მამაო მიუტევე. არა, მათ ძალიან კარგად იციან რასაც ჩადიან და ზუსტად იმას ახორციელებენ, რაც მათ მიზნად აქვს დასახული. ეს თავრობა, ეს პოლიტიკური სისტემა, ეს ავტორიტარული სისტემა, რომელიც ჩვენთან ჩამოყალიბდა, აზრო მოქმედებს შეთქმულების თეორიის ლოგიკით. ამ შეთქმულების თეორიის აუცილებელი კომპონენტია ილიას უნივერსიტეტი, რა ვიცი, ხელოვნების სფერო, კულტურის სფერო, მოუთვინიერებელი და უმორჩილებელი. აი ესენი არიან, ვინც უნდა განტევების ვაცებაც წარმოადგინონ, ჯადოებად, რაღაცა მჩხიბავები, აი მათ უნდა გაარტყან, გაანადგურონ და მე ყველაფერი კარგად იქნება. არავითარი ის არანაირი ბაზრის კლევა არ არსებობს, ხო ხედავთ რა, მაგათ რომ რამე გამოეკულიათ, ხო თვალებზე აგვაფარებდნენ კი არა, იმაში სიზმრებში გამოგვიგზავნიდნენ უკვე მართლა და SMS-ებს რო იღებ ბანკებისგან და აფთიაქებისგან, აი ესე მიიღებდი ყოველდღე. არაფერი მსგავსი ბუნებაში არ არსებობს. ეხლა მეორე რომც არსებობდეს. ეხლა ნახეთ აი შემდეგი ალოგიკურობის პრინციპი. კაი ვთქვათ, რამდენი მენეჯერი უნდა, რამდენი ადვოკატი უნდა, რამდენი რაღაცის სპეციალისტი უნდა კონკრეტული შეიძლება ის გამოთვალო, რაც პირდაპირ ბმაშია ბაზართან. მაგრამ რანაირმა ბაზრის კვლევამ უნდა დაგანახოს, რამდენი ფილოსოფოსი გჭირდება, რამდენი ფილოლოგი, რამდენი ისტორიკოსი, რამდენი ანთროპოლოგი, რამდენი, რა ვიცი, მუსიკოსი. ილიას უნივერსიტეტში არსებობს ერთადერთი სკოლა ელექტრონული მუსიკის. მისი ფუძემდებელი არის რეზო კიგნაძე. გამორჩეულად ცნობილი ქართველი მართლა საერთაშორისო მნიშვნელობის მუსიკოსი და პედაგოგი, აი ეს არ უნდა დაუკარგოთ, მას უფრო მეტად კიდე მუსიკოსად იცნობენ, მაგრამ ის გარდა იმისა, რომ კონსერვატორიის რექტორი იყო წლების განმავლობაში, შემდგომში პარალელურად შექმნა ილია უნიში ერთადერთი ადგილი, სადაც ელექტრონული მუსიკის სწავლა მიმდინარეობს და ამის პირდაპირ შედეგს ხედავთ იმას, რომ საქართველოში გაჩნდა მართლა საერთაშორისო სტანდარტების და კვალიფიკაციის ელექტრონული მუსიკა. ეს არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ვიღაცა ბიჭები დასყრენ და აბა მოდი ახლა რაღაცები გავმიქსოთ. არა, ამის უკან არსებობს უზარმაზარი ინტელექტუალური საფუძვლები. უზარმაზარი მათემატიკა არსებობს. მას სწავლა უნდა. და აი ეს ისწავლება ილიას უნივერსიტეტში. მხოლოდ და მხოლოდ მთელ რეგიონში. არსად ეგეთი სკოლა არ არსებობს. და აი ხა ამ ერთი ხელისმოსმით მილიციის პოლკოვნიკის გადაწყვეტილებით, რომელიც გაუგებრობის ზალის განათლების მინისტრია, მან გადაწყვიტა, რომ ეს უნდა ყველაფერი უნდა განადგურდეს. არა იმიტომ, რომ მართლა რაღაცა ბაზარი მოითხოვს ამას, არა იმიტომ, რომ ის უნდა ამოიშანთოს. ყველა უნდა ამოიშანთოს. საქართველოს მოსახლეობა უნდა გამოდებილდეს. გონება იმდენად დაბალი IQ-ს, იმდენად დაბალი ინტელექტის იყოს, რომ აი მათ სისულელეებზე, მათ ჭორების გავრცელებაზე, რასაც მათი სინდის ნამოს გარაცხილი პროპაგანდისტები აკეთებენ, იმ დეზინფორმაციაზე, რომელსაც მასობრივად ავრცელებენ, ყველაფერზე თავის დაქნება შეეძლოთ. აი თურმე რა ყოფილა, აი პოზიტივი რასაც იტყვის და იმედი რასაც იტყვის აბსურდს დაუჯერებელს სისულელეს იმაზე ყველა მორჩილად თავს აკნევდეს. აი ეს კატეგორია, ის რესენტიმენტით, ის ღვარძლით, ბოღმით, შურით დაავადებული კატეგორია, რომელიც მართლა გულწრფელი მხარდამჭერია მათი. იმიტომ რომ ზუსტად საკუთარი შურისძიების, სხვებზე შურისძიების იმ ადამიანებზე, რომლებიც მართლა მთელი ცხოვრება იგლიჯებოდნენ შუაზე. ნუ წარმოვიდგენს, რომ ვინმე საქართველოში, ვინც ოდნავ მაინც რაღაცას მიაღწია. მეცნიერების სფეროში, განათლების სფეროში, ხელოვნების სფეროში, პროფესიულ სფეროში, რომ ეს მას რაღაცა ლანგარზე დადებული მოერთვა. ეს არის არაადამიანური შრომის შედეგი. მართლა შუაზე რო ხარ გაგლეჯილი, ყველანაირი გაჭირვება რო გამოვლილი ჩემ თაობას, ჩვენ თაობას, აქვს 90-იანი წლების შიმშილის პერიოდი გამოვლილი. მე მაქვს შიმშილის გამოცდილება. წლების განმავლობაში მე ვიცი ეს რა უბედურება არის. ეს არაადამიანურ მდგომარეობაში ჩაყრა ადამიანების და იქიდან რომ კიდე რაღაცას დავახცეთ, იცით რა იყო ილია უნის სინამდვილეში რა მოხდა? აი დღევანდელი იმით რო შევახედოთ. კი, ეს ლომაიას რეფორმების შედეგი იყო, 2006 წელს შეიქმნა 20 წლის წინ, მაგრამ ახლა შევხედოთ რა ტიპის უნივერსიტეტი არის, არა? მთელი
უდიდესი ნაწილი მისი პროფესურის ეს არის ზუსტად ის თაობა, რომელმაც ყველანაირი სისასტიკე და უნდობლობა, გაჭირვება, შიმშილი გამოიარა. უდიდესი ნაწილი ჩვენ ყოველგვარი სტიპენდიების, პრივილეგიების, ეს მათი ფანტაზიები რა თქვენი გაგაგზავნ, მირა გაგაგზავნა. დღე-დაღამე იმისი რაღაცა ფიზიკური შრომით და გაჭირვებით რო გვაქვს ნასწავლი და უნივერსიტეტები დამთავრებული ევროპის იქნება თუ მართლა უნივერსიტეტები, აი ჩვენთან რომ მართლა ყველაფერი მიწასთან იყო გასწორებული და უნივერსიტეტები რო ერქვა რაღაცა მეოთხე სართულზე რო ახვალ და მერცხე გაუხვევ იქ რო უნივერსიტეტი დაგვდება და ყალბ დიპლომებს რო ყიდდნენ და ნახევარ რაღაცა მოსამართლებს და თანამდებობის პირებს აი ყალბი დიპლომები რო აქვთ აღებული. ჩვენ აი ზუსტად ის თაობა ვართ, რომლებმაც აი ამ არაადამიანური გაჭირვების გამოვლის შედეგად რაღაცა ცოდნა მივიღეთ და ჩამოვედით საქართველოში და გვინდოდა რომ აი არაფრიდან შეგვექმნა სწორედ იმ სტანდარტების უნივერსიტეტი და საგანმანათლებლო სისტემა, რომელშიც ჩვენ თვითონ ვისწავლეთ ევროპის იქნებოდა თუ რა ვიცი ამერიკის მართლა მსოფლიოში წამყვან უნივერსიტეტებში. აი იმისთვის მიგვემსგავსებინა და მეტნაკლებად რამდენადაც ამას ფაქტობრივად დაფინანსების გარეშე არსებობს ეს უნივერსიტეტი. 2% არის თუ არა ვცდები სახელმწიფოს წილი. აი ამ მიზერული შესაძლებლობის ფარგლებში ნაცნობობით, მეგობრობით საერთაშორისო მეცნიერულ წრეებთან ვლაპარაკობ, რომ ჩვენი ხათრით თქვა ვიღაცას უფასოდ გაეკეთებინა ჩვენთან მოხსენება. ან სიმბოლურთან ხა ჩამოსულიყო და ჩაეტარებინა აქ რაღაცა სემინარები, ბლოკ სემინარები, იმისთვის რომ აქ აგვეწია დონე. აქ პირდაპირ ზიარების საშუალება ქონოდათ სტუდენტებს, ვისაც არ შეუძლია ყველა სტიპენდიები მოიპოვოს და საზღვარგარეთ წავიდეს სასწავლებლად, აქ ქონოდათ შესაძლებლობა, რომ აი პირველი ხელით მიიღოთ ის ცოდნა, რომელსაც სხვანაირად ვერ მიიღებდნენ. აი ამ ძალისხმევით ამისი განადგურება უნდათ. ამისი განადგურება მთელი საგანმანათლებლო სისტემის განადგურება უნდათ. ერთადერთი უნივერსიტეტია ილიას უნივერსიტეტი, რომელსაც ვერ დაუნიშნავთ რექტორი ბრძანებით. თორე თესეუ არის მართლა რაღაცა გაუპატიურების ობიექტი. როგორც უნდა, ვისაც უნდა დანიშნავენ, ვისაც უნდა დანიშნავენ რექტორად, მერე მოხსნიან, მერე ახლად დანიშნავენ, მოაწყობენ რაღაცა მოჩვენებითობას, რომ ვითომ იქ არჩევნები შედგა. ეს ხდება წლების განმავლობაში უკვე და ყველანი მიჩვეული არის, რომ ვინ დანიშნული არის და შესაბამისად სახელმწიფოს მართველი ჯგუფის ინტერესების დამცველი. ეს აიცილა თავიდან ილიას უნივერსიტეტში. შესაბამისად, რა თქმა უნდა, სანიმუშოდ უნდა დასაჯონ, მოსპონ, გაანადგურო, იმიტომ სხვა რასაც ბრძანება მიუვათ, თესეუ იქნება თუ ისა პოლიტექნიკური უნივერსიტეტი, დავინახეთ რა რექტორები ყავთ არა, რომ ტას უკრავენ, აი ხა იმას მაგონებდა რაღაც 37 წელს დასახვრეტად გაყავდათ ხალხი და დახვრეტის წინ მადლობას რო ეუბნებოდნენ სტალინს. აი ეს იყო ტექნიკური უნივერსიტეტის რექტორის გამოსვლა. რომ კი ლამის გაგვანადგურე და მოგსმეთ, მაგრამ მადლობა, ეს არის ჭეშმარიტი რეფორმა და ეს გამოვლინება არის სამშობლოს სიყვარულის. არა, ეს არის ყველაფერი სამშობლოს სიძულვილის, თუ კი ასეთი ცნება მათ საერთოდ აქვთ. ეს არის ამ ქვეყნის განადგურების ყველაზე იდეალური გზა, რაც მათ დაისახეს. გეგმაზომიერი, რომ არაფერი გონებრივი, არაფერი კულტურული, არაფერი პოტენციალი აღარ დარჩეს ქვეყანას იმისა, რომ აი იმ ჭაობში, რომელსაც ვიძირებით და გვძირავენ ყოველდღიურად, რომ იქიდან ოდესმე ამოძრომის საშუალება აღარ დაუტოვონ ამ ქვეყანას. მადლობა გიორგი. ძალიან ემოციური იყო. ანუ პრინციპში ხო ეს არის, ხო რაციონალურად ახსნის მცდელობა შეიძლება ასრს მოკლებულია. მიუხედავად იმისა, მაინც არის ამის ასე ვთქვათ, რაღაც ელემენტებად დაშლა, რომ რაღაც უფრო კარგად გვესმოდეს რა ის პოტენციური მავნეზიანი და ხო, რაც შეეხება ახლა რა თქმა უნდა თესეუსსა და ტექნიკურ უნივერსიტეტშიც, ანუ რექტორებზე თუ ლაპარაკი, ახლა მათზე არ ძღირს, მაგრამ იქაც ძალიან ბევრი პროფესიონალი, ღირსეული აკადემიური პერსონალია და ამ პროცესშიც გამოჩნდა და ეხლაც და დარწმუნებული ვარ, ეგ საუნივერსიტეტო საზოგადოებას ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი რომ ეს სოლიდარობა აღმოჩნდეს, იმიტომ რომ კიდევ მეორე ილიას უნივერსიტეტი განსაკუთრებული სამიზნეა, ცხადია, მაგრამ იგივე თესეუმ ხო ჩამოართვეს თესეუს სამედიცინო ფაკულტეტი, რომელიც არის ისტორიული მნიშვნელობის, ხო 1918 წელს როცა უნივერსიტეტი შეიქმნა, სამედიცინო ფაკულტეტი წარმოადგენდა მედიცინის ფაკულტეტი წარმოადგენდა ერთ-ერთ ცენტრალურ, ასე ვთქვათ, რაღაცა გულს ამ უნივერსიტეტისა. შემდგომ ეს
საბჭოთა პერიოდში უკვე როცა შეიქმნა სამედიცინო უნივერსიტეტი აღარ ჩამოართვეს ჯავახიშვილის უნივერსიტეტს, მაგრამ შემდგომ უკვე ეს აღდგა და დღემდე ბოლო 30 წლის მანძილზე მას საკმაოდ დიდი როლი ჰქონდა და მომავალში ხო, ანუ დღეს შეიძლება ვთქვათ იას უნივერსიტეტი ნადგურდება, ხო, მომავალში ხო, იგივე TSU და სხვა უნივერსიტეტებიც, ანუ რეგიონულ უნივერსიტეტებს უკვე ვთქვით, ხო, თუ რა მნიშვნელობა აქვს მათ რეგიონულ კონტექსტში. ნელ-ნელა მოხდება ხო ეს, ანუ ხო არანაირი გარანტია არ არის, ხო ეხლა ტექნიკურ უნივერსიტეტს ეხლა რაოდენობრივად გაეზარდა კიდეც, ну, იმიტომ რომ რაღაც ტექნიკური მიმართულების ხარჯზე კვოტები გაიზარდა, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს ხო დღეს, ხო? ეს არ ნიშნავს იქ რაღაც ხარისხის გაუმჯობესებას, ის არ ნიშნავს იქ მეცნიერული კვლევის გაუმჯობესებას და თანდათანობით ხო, ანუ პირიქით კიდევ უფრო გაუარესდება და თამარ, აი მაგაზე მინდა ვკითხო, რომ აი რა შედეგებს გამოიწვევს, ხო? ანუ ჩვენ რაღაცნაირად უნდა წარმოვიდგინოთ ეს პროექცია, რომ აი 10-20 წლის წინ თუ ეს ყველაფერი ზუსტად ესე განხორციელდა, რა შედეგებს გამოიწვევს ეს ზოგადად ჩვენი ქვეყნისთვის 10 წლის მერე, 20 წლის მერე, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ განათლებაში და ნებისმიერ საფეხურზე ზოგადზე თუ უმაღლესზე განხორციელებული რაღაც გადაწყვეტილებები 10-20 წლის და უფრო მეტი ხნის მანძილზე იღებს შედეგებს. მე ვერავიღებ ჩემ თავს. არა, უბრალოდ ხო, გაუზიარეთ, ცხადია ეს. თუ გზაზე რო დგავართ, ვიცით, უბრალოდ ეხა ისეთი ტემპით დგავართ, რომ 10 წელიწადში, 20 წელიწადში სადიქნებით, როცა ძალიან ჩქარა მიდიხარ, ძალიან მალე სადიქნები არ იცი, მოდი ესე ვთქვათ და ეხა ზუსტად ეგეთი სიტუაციაა. ჩვენ ქვეყანაში რომ ისეთი აწყვეტით მივდივართ დავდაღმართზე, რომ ძალიან ძნელი საპროგნოზოა 10 წელიწადში და 20 წელიწადში კი არა, 2 წელიწადში სადიქნები ძალიან ძნელი დასანახია ისეთი დაოთხილები მივექანებით უფსკრულისკენ. მოდი ასე ვიტყოდი მეტაფორულად, მაგრამ ეხა აი მაგაზე მინდა ტრადიციაზე, იმიტომ რომ ამათაც რაღაცა ეს ჩაიჭირეს, ხო, რომ დედა უნივერსიტეტი, იქ რაღაცა თურმე ტექნიკურ უნივერსიტეტს მხოლოდ ის დარგები უნდა დარჩეს, რომელიც 90-მდე ქონდა. ეს, მოდი, აი იმ ერთი ფაკულტეტი, ერთი ქალაქის რაღაცა უცნაურ პრინციპთან ერთად, ეს სიგიჟე, საიდან უნდა? კი, ტრადიციას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ მეორე მხრივ სად იწყებ ტრადიციას ახლა 25 წელიან, 20 წელიან, 15 წელი თუ ფუნქციონირებს პროგრამა, რატო არ არის ტრადიცია? მეორე არის თუნდაც 5 წელი და რას ნიშნავს, რომ უნივერსიტეტს ეუბნები, რომ ახალი არაფერი გააკეთო? ეგ რა არგუმენტია? საერთოდ ვერ ხვდები. მე აი მეორე მხარე მინდა ახლა კი გიორგი რასნობს აი ეს პოლიტიკური და ეს რეპრესიული და შურისმაძიებლური ამბავი რაღაცა და ეს თითქოს გულის მოფხანა თავიანთთვისაც და ალბათ ვიღაც ზოგიერთ თავიანთი მომხრეცის რომ აი რას უშვებიან ამ ილიას უნივერსიტეტს ეგ ერთი ნაწილია და ეს მისი პროპაგანდაში როგორ იყენებენ, მაგრამ მეორე მინდა აი ეს უფრო ახლოს რომ მივიდე მთლად შენ კითხვაზე პასუხს ვერ გცემ გუგა აი თვითონ ეს რა ტიპის დამოკიდებულებაა, რომ ხო არ ყოფილა ვთქვათ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში 90-იანი წლების დასაწყისის მდგომარეობით მედიცინის ფაკულტეტი. ახლა არის მედიცინის ფაკულტეტი, ბევრ სტუდენტს იღებენ, ბევრი კურსდამთავრებული ყავს უკვე 5000-მდეო სადღაც წავიკითხე, ბევრი ძალიან კარგი ექიმია და აი უცებ ერთ დღეში 3 ან 6 ან 12 იურისტის დიპლომიანი ადამიანი სადღაცა კაბინეტს უკან წვეთს მართლაც რომ იყოს, აი გიორგი თქვენს, ესეთი რაღაცა ბაზრის კვლევა თუ რაღაცა რომელიც არ არის, ხო ვიცით, რამდენიც არ უნდა მოგვატყონ, ვიცით რომ არ არის, მაგრამ და რომც იყოს ასეთი კვლევა, ეგეთი შედეგი რომ ვერ ექნება, ეგ ვიცით, მაგრამ ამას რო თავიდან რომც იყოს ესეთი კვლევა და რომც იყოს რაღაცა სახელმწიფოს რაღაცა განვითარების შორიხედვის საფუძველზე რაიმე ტიპის არგუმენტი იმისა, რომ აი ახლა არ გვინდა ამდენი მედიკოსი და არ გვინდა ამდენი ის ფილოსოფოსი თუ რაღაცა. ეს რომც იყოს რანაირი ქმედებაა განათლების სამინისტროსგან, ხელმძღვანელობისგან, რას ეუბნება ამ ხალხს, ამ უზარმაზარ ფაკულტეტს, რომ მორჩა გაისიდან სტუდენტს აღარ იღებს. სად მიდის ეს ხალხი, მაინტერესებს. აი ეს ილიას უნივერსიტეტში ვართ ჩვენ რამდენი თქვი შენ 120 პროგრამიდან რაღაც ხო ტექსტ მერჩა. აქ ჩვენ ხალხი ვმუშაობდით, მართლა აი გიორგი მაღწერა და მეც ეგ თაობა ვარ, შენ უბრალოდ არ ახარ. ზუსტად რომ ეს ყველაფერი გამოგვილი გოგ. რაღაცას ვფიქრობთ, რომ სასარგებლოს ვაკეთებთ, შრომა ჩავდეთ იმაში, რომ გვესწავლა ჩვენ თვითონ რაღაცა დაგვეწერა, რაღაც გამოგვექნებინა, ეს პროგრამები აგვეწყო ამ სტუდენტებს ვასწავლით და უცებ არ ვიცი, მოდის ვიღაც ეგრეთ წოდებული ხელისუფალი და მეუბნება აი ესეთი ბოდვა არ მომერდება ამ სიტყვით პრინციპით, რომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ რაღაცა პრინციპი არსებობს,
ერთი ქალაქი, თუ როგორ იყო? ერთი ფაკულტეტი, ერთ ქალაქში და შელოცვა. აი სად დაესიზმრა სადმე თუ რა აი საიდან აი ეს ვნახეთ ჩვენ ეს პრინციპი საიდანაც და ამ პრინციპის მიხედვით ახლა თქვენ გეუბნებით ადამიანებო ამ ქვეყნის მოქალაქეობა რომელიც ზოგი უფრო ახალგაზრდაა ზოგი უფრო ასაკოვანია რომელთაც შრომა და ენერგია გვაქვს მართლა შელეული ამ ქვეყანაში მუშაობისთვის ახალგაზრდებისთვის სწავლებისთვის კვლევისთვის თუ რაც იქნება რომ არა მორჩა იქ თქვა სამედიცინო ფაკულტეტზე კიდე ძალიან მნიშვნელოვანი კარგი ექიმები არიან ადამიანთა სიცოცხლე აქვს გადარჩენილი ამას და ეუბნება რომ მორჩა დამთავრდა თქვენ აღარ მუშაობთ ხვალიდან არა აი ეს დამოკიდებულება თვითონ არის საოცრება იმის ფონზე რომ ქართული ოცნება მოვიდა და დღემდეც Facebook-ზე ქართული ოცნების მხარდამჭერები ზოგი შევესწარი 1-2 ადამიანს ვინც ამ რეფორმას აკრიტიკებდა გამოუდგა ჩარეცხვის არგუმენტით რომ რას ქვიაო როინმე ტრეველზე ცუც როგორ ამბობო ჩარეცხვის იმას რა ქვია ამ დროს ქართული ოცნება და ეს სამინისტრო არ ვიცი ვინც არიან მოდის და თან იურისტი აი ეს არ ვიცი ქართულად ამ სიტყვა ოდასითი მართლა აი თავხედობა ხო უნდა იყოს ადამიანს რომ 10-7-3 იურისტი მოდის და ამბობს უნივერსიტეტში არ უნდა ამ უნივერსიტეტში არ უნდა იყოს ფილოსოფიის დეპარტამენტი იმ უნივერსიტეტში არ უნდა იყოს სამედიცინო დეპარტამენტი ამ უნივერსიტეტში საოცრება აი ბოდიში ახლა ძალიან ავღელდი მეც გიორგისავთან უბრალოდ რომ წარმოვიდგინოთ აი მე მინდა პოლიტიკურ სარჩულს კონტროლს რეპრესიებისგან განვეყენოთ და წარმოვიდგინოთ აი შენს კითხვაზე რომ 10 წელიწადში და 5 წელიწადში და 20 წელიწადში სად იქნება ეს ქვეყანა რომ ქვეყანაში გადაწყვეტილებები მიიღება ასე და ეს ქვეყანა იმართება ასე რომ უნივერსიტეტებში რომელმა პროფესორმა უნდა იმუშაოს რა სპეციალობები უნდა ისწავლებოდეს რა ფაკულტეტები უნდა არსებობდეს რა კვლევები უნდა მიმდინარეობდეს ამას სადღაც კაბინეტში შეკეტილი 3 იურისტი წყვეტს. აი ეს მინდა რომ წარმოვიდგინოთ. ჩვენ ძალიან კარგად გავისიგრძეგანოთ. მერე და კიდე ახლა ის 3 იურისტი რომ ამას წყვეტს, შემდეგ არსებობს ამ ქვეყანაში ინსტიტუტები, მაგალითად ხარისხის უზრუნველყოფის ცენტრი, რომელშიც უამრავი ადამიანია დასაქმებული და ისე ყავთ დამონებული, რომ კაციშვილმა არა მოიღო. პროგრამები, რომლებსაც ახლა გუშინ აუკრძალეს სტუდენტების მიღება, მანამდე წლების განმავლობაში მთელი ხარისხის უზრუნველყოფის სამსახური მუშაობდა იმაზე, რომ ამ პროგრამების ხარისხი შემოწმებინა, ამაში იღებდნენ სახელმწიფო რესურსები ხელფასს იღებდნენ იმაში, რომ აი ის პროგრამები, რომლებიც გუშინ გამოგვიცხადეს, რომ სტუდენტს ვეღარ მიიღებს, შემოწმებინათ და დაედასტურებინათ და ბეჭედი დაერწყათ, რომ ეს პროგრამები არის ხარისხიანი პროგრამები. მაინტერესებს მართლა კეთილშინდისიერება პროფესიული სად არის ამ ადამიანებს, რომლებიც დღემდე იღებენ ხელფასს იმაში, რომ გუშინ და გუშინ წინ აკრედიტაცია მიენიჭეს ამ პროგრამებს და დღეს ხმას არ იღებენ ამის წინააღმდეგ. გაოგნებული ვარ, მესმის შევდივარ მდგომარეობაში, ყველას თავი აქვს გადასარჩენი და ეთყობა ხელფასის დაკარგვის ეშინიათ, მაგრამ არ ვიცი, ვერ წარმომიდგენია თუ ასე გაგრძელდა შეკითხვაზე პასუხი 5 წელიწადში სად ვიქნებით ძალიან ცხადია, ხო და თუ ასე გაგრძელდა ამ ადამიანებსაც მოუწევთ ამ ქვეყნიდან გაქცევა, ხო? ასეც უნდა იფიქრონ. ვაიმე, ბოდიში ძალიან შეუძლებელია. ამ ოცნების პოლიტიკური მაქინაციების მიღმა, აი ამაზე დაფიქრება, თვითონ ფაქტურა ამ პროცესის არის ისეთი გამაოგნებელი, რომ აღარ მინდა უფრო შორს რამეზე ლაპარაკი და ფიქრი. არა. შეუძლებელია ისედაც ამ საკითხზე რაღაც ემოციების გარეშე ვისაუბროთ და ასე რომ ძალიან ბუნებრივია თქვენი ემოციები პირიქით მართლა უფრო რაღაცა ალბათ რაღაც საზოგადოების რაღაც ნაწილი რომელიც შეიძლება ჯერ კიდე ვერ იაზრებს ან რაღაცა ამაზე ხლა კიდე უფრო სიღრმისეული საუბარია და ალბათ ხელმანდილ პოდკასტში ვერ ვლაპარაკებთ რომ რაღაცა თითქოს მივეჩვიეთ ამ რეჟიმში ყოფნას ხო პირიქით ხო ანუ რაღაცა ძალიან წავეთ უნდა დავინახოთ ეს პრობლემა რამდენიმე შეკითხვაა და
ერთი კითხვა, თქვათ, აი ვინც ახლა სწავლობს, ნუ ამ შემთხვევაში ილიას უნივერსიტეტში თუ სხვა უნივერსიტეტებში, რომლებსაც ასე თქვათ უგზალავენ უკვე უნივერსიტეტებს რა ელით ამ სტუდენტებს. ნუ ქართული ოცნებისგან ყველაფერია მოსალოდნელად, მაგრამ ლოგიკურად ახლა ამ სტუდენტებს ახლა თქვათ ვინც უკვე სტუდენტია, მიეცემათ იგივე უნივერსიტეტში დასრულების საშუალება, თუმცა რო წარმოვიდგინოთ, ხო? არა, არც ვიცით, მაგრამ რო ეგრეც რომ იყოს, აი წარმოვიდგინოთ, რომ რაღაც ხარ რაღაც ფაკულტეტზე, როცა იცი რომ უნივერსიტეტი უკვე 3 წელში დაიხურება ფაქტიკურად. ბევრი, ანუ ჯერ ერთი ხარისხი მკვეთრად დაეცემა, იმიტომ რომ თავად ის აკადემიური პერსონალი უკვე ორიენტირებულია რაღაცა სხვაგან წასვლაზე, შეიძლება ბევრი წავიდეს თავად ლექტორი, იქ გასვლითი პროგრამა იქნება, კვლევა, მუშაობა, რაღაცა სხვადასხვა საერთაშორისო უნივერსიტეტებთან თუ სხვა კვლევით ცენტრებთან თანამშრომლობა, ეს ყველაფერი უკვე განლევადია, ხო, იმიტომ რომ არავის აღარ იქნება мотиваცია, როცა იცის რომ რაღაცა 2-3 წელიწადში ეს პროგრამა აღარ იარსებებს, რაღაცზე ჩადებს იქ რაღაცა თავის დროს, შრომით, რესურს, ინვესტიციას და ცხადია დაიკლევს მკვეთრად განათლების ხარისხიც და ასე ვთქვათ იმ ჭალებში ასე ვთქვათ დიპლომის ფასიც რა მე უკვე იგივე ამ შრომით ბაზარზე თუნდაც ხო ასე რომ დღევანდელი სტუდენტებიც და ვინც არიან ნამდვილად არ უნდა იყვნენ გულგრილი ამის მიხედვით რომ ჩვენ დავამთავრებთ და ხო აი ეგ ზოგადად ისედაც ახლა სოლიდარობის მნიშვნელობა ხო რაღაცა თუნდაც უშუალოდ არ ეხებოდეს ადამიანს ეგ ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი საზოგადოების ხო ამაზეა დამყარებული ზოგადად საზოგადოების პროგრესი და განვითარება მაგრამ აქ პრაგმატულადაც ყველა სტუდენტს შეეხება რა იმიტომ რომ ხარისხი მკვეთრად დაიწევს დონე მკვეთრად დაიწევს და გაუარესებს ყველა მდგომარეობას ნუ მოქალაქეების ასე ვთქვათ რაღაც კიდე სხვა კითხვა ამაზე პრინციპში შევეცადეთ პასუხი ნუ კიდე ერთი კითხვა აი თქვა ჩვენ წევრი ასე თენგო სულთანიშვილი ასე დისკუსიაშია რომ აი სოლიდარული იქნებიან თუ არა კერძო და საჯარო უნივერსიტეტები ხო ნუ ამაზეც რა ვიცი ახლა უნდა იყვნენ იმიტომ რომ დღეს თუ თქვა სახელმწიფო უნივერსიტეტებს საჯარო უნივერსიტეტებს მიადგენენ ხვალ ლოგიკურია მით უმეტეს ამაზე არის მინიშნებები არის ხო არავის დაუმალავს და ეხა ამას მოვიცილეთ მე გარკვეული უნივერსიტეტების მიმართ ასევე არის მტრისხატები რაც გიორგი თქვა ისე ბაიას მინდა ვკითხა ისე თამარ შენ მაგაზე საუბრობდი რაღაც 2-3 კაცმა გადაწყვიტა ხო ეს რეფორმას მართლა უხერხული ამას რეფორმა უწოდოთ ასევე აი შრომის ბაზრის კვლევა რომელიც ობიექტურად შეუძლებელი არსებობდეს ეს ესე 2-3 თვეში ესე არ კეთდება მართლაც რომ ჩაეტარებინათ და მანამდე ხო 2 წლის წინ არავის გავსი არავის არ უთქვამს ამ იმაში არავინ არ ყოფილა ჩართული ხო რაღაცა არც ერთი დარგის სპეციალისტი, არც ერთი უმაღლესი სასწავლებელი, მეტიც აი მიქანაძემ გუშინწინ პირდაპირ თქვა, რომ აი ეხლა გაიგეს ამათ, ხო? ანუ ეს უკვე ანუ ამას თავად რო აღიარებენ, ხო? ეს ხო უკვე არ გვიკვირს კიდევ ერთხელ, ხო? ეხლა ავტორიტარიზმი მყარდება, ცემენტდება, მაგრამ მაინც ანუ რო არ ცხენიათ, ხო? ამის ასე თქო დემონსტრირება მაინც უცნაურია, რა, ჩემთვის პირად ეხლა გულსუათ რო თქვა და აი ეს ერთი ქალაქი, ერთი უნივერსიტეტი და ასე შემდეგ, ხო? ეხლა ესეც აი ბაი არ ვიცი ხო შენი რაღაცა თქო სადმე რამე მსგავსი გამოცდილება რომელიმე არ ვიცი ევროპულ ქვეყანაში თუ სოფლიოში სადმე რამე თუ შენი არ ვიცი შეიძლება რაღაცა ვინმე კოლეგასთან ვინმეს უსაუბრია მსგავს რამეზე თუ გახსენდება და ანუ ცხადია შეიძლება ცოტა არასერიოზულად ჟღერდეს ეს კითხვა მაგრამ მაინც აი რაღაც ანალოგი შეიძლება ქონდეს რამე მსგავსი და გოგა ახლა თავს ვერ დავდებ რომ თელი მსოფლიოს ყველა ქალაქში ვიცი რა ხდება მაგრამ ყოველ შემთხვევაში თამარმაც თქვა და გიორგიმაც რაღაცა წარმოუდგენელია არ ვიცი მე ნამდვილად არ გამიგია და ზოგადად ახლა თამარი კარგად და ცოტა გავავრცობ ანუ არ ვიცი რა ვთქვა ერთ ქალაქ ერთ ფაკულტეტს რაღაცა წარმოუდგენელი აბსურდია უბრალოდ მაგრამ თამარმა ისე კარგად აღწერა ეს შემზარავობა ხო სადღაც სამი იურისტი როზის და თან ის სამი იურისტიც არ წყვეთ სინამდვილეში ხო კიდე სიგი შეეგარი ეგ სამი იურისტიც არ წყვეთ მაგ სამი იურისტის უკან ხო კიდე დგას მოკლედ ერთი ბრძენი კაცი ერთი ფილოსოფოსი ვინც არის ქვეყნის მთავარი ფილოსოფოსი და ის წყვეტს ყველაფერს და ალბათ მაგის იდეა არის. ნუ არ ვიცი ხა სხვა რა უნდა ვთქვა. უბრალოდ ერთს დავამატებ კიდე რა გიორგიმ რესენტიმენტი ახსენა, თამარმაც გაშალა ეს თემა. მე რატო ვთქვა ილიაზე და ესეთი განსაკუთრებული შეტევა და მე მარტო ილიაზეც რო არ ვილაპარაკობ, საერთოდ სულ ფიქრობ ხოლმე რომ რა ხდება და აი თამარმა მე ხარისხის მართვა ქვია ხო თამარ ალბათ ქართულად განთლი ხარისხის მართვის ცენტრი და თქვა დამონება ახსენა და ეს ერთია რომ ნამდვილად რესენტიმენტი არსებობს ალბათ საზოგადოების რაღაცა ჯგუფში არსებობს ეს სამსახურზე
წარმოუდგენლად იერარქიული დამოკიდებულება, ეს არის ერთი მხრივ ღირებულებით იერარქიული ამ ავტორიტარულ რეჟიმში და მეორე ვთქვათ უშუალოდ შემოსავალზე დამოკიდებულება ადამიანების და მესამე მე რაც მინდა დავამატო, ხანდახან ვფიქრობ ხოლმე რაღაცა ისეთი ატომიზებულები ვართ საზოგადოებაში, ხო? ეს ზოგადად ჩვენი დროის გონია რომ მანიშნებელს არის მძიმე დროის რაშიც ცხოვრობ ცალკე საქართველოში და ზოგადადაც მე ვიტყოდი აი სოლიდარობის ნაკლებობაზე ისაუბრე გუგა და თითქოს ესეთი შთაბეჭდილება მრჩება რომ როგორი აქვს მოსაზრება ადამიანებს აი არა უშავს თქვათ ვინც ხა აბარებს უნივერსიტეტში აი ილიას უნივერსიტეტი თუ დაიხურება თსუ-ში ჩავაბარებინებ ჩემ შვილს ხო ხომ ეს ან თქვათ შეიძლება სტუდენტიც ფიქრობს ესე არავის არ ვაბრალებ ახლა რომ მაინდა-მაინც შობელი უწყვეტს და იმის ფამილია რომ ეს გამოსავალი არ არის შეუძლებელია უბრალოდ მუდმივად საზოგადოებამ იფიქროს იმაზე რომ ეხა არა უშავს ყველაფერი დაინგრევა მაგრამ მე რაღაცნაირად გამოვძვრები თავისთავად ახლა თუ ძალიან სოციოლოგიურად ასე ვთქვათ რომ ავხსნათ ეს გამოძრომაზე მიმართულება რატომაც არის ან ჩვენი ბედური მდგომარეობის მანიშნებელია რომ ყველა იმაზე ფიქრობს რომ რაღაცნაირად გამოძვრეს და გადარჩეს მაგრამ ეს იმის ფამილია რომ ეს გამოსავალი არ არის ეს ინდივიდუალური გამოძრომა და მე რა დაინგრეს ყველაფერი და სხვისი არაფერი მაინტერესებს და არც ინსტიტუტი მაინტერესებს არც დემოკრატია მაინტერესებს არც ამ ქვეყნიდან მიგრაცია მაინტერესებს არც ქვეყნის ჩამოსვლა მაინტერესებს თავარია რომ არ ვიცი მე მქონდეს რაღაცა დიპლომი სიტყვაზე ვამბობ ამ შემთხვევაში ხო ეს არ არის გამოსავალი იმიტომ რომ მე ის დიპლომიც არ გამოგვადგება ყველაფერი ჩამონგრეული თუ იქნება ვერაფერს ვერ ვიზამთ და თქვენვე მოგიწევთ ხო ჩვენვე მოგვიწევს ისევ იმ მიგრაციაში წასვლა და მძიმე პირობებში და ეს მიგრაცია ხო აგერ გერმანიაში ვარ და ახლა მე ჩემ თავზე ვამბობ რომ პრივილეგირებული მიგრანტი ვარ იმ კუთხით რომ მე საუნივერსიტეტო სივრცეში ვარ და აქ ვმუშაობ მაგრამ აქაც დღეს ისეთი მდგომარეობაა ხო რომ ადამიანები სამუშაოს ვერ შეულობენ ესე კი ხო არ არის რომ წამოხვალ და არ ვიცი თამარ გიორგის ესეთ რაღაცას უბრალოდ ხედავ და აი თამარმა ვთქვა დაკარგა სამსახური რა უნდა ქნას კი ვერ წამოვა და კი ვერ იშოვის სამსახურს ხო და ყველაზე საშინელება ის არის რომ თამარი არა მარტო უნივერსიტეტში ვერ იშოვის აქ სამსახურს ანუ თავისი მიმართულებით არამედ თამარს აუცილებლად გაუჭირდება მაგალითად სერვისის სფეროში სამსახურის შოვნაც კი აი ესეთი მდგომარეობა სინამდვილეში ხო და ამიტომ ვამბობ ეს ინდივიდუალური მე გადავრჩები გამოსავალი არანაირად არ არის ყველა განწირულები ვართ მაშინ და ეს ჩემ გაკასვებით უჩებდი მე არა ისე რომ მე რაღაცა ხუთი ვარ მაგრამ უბრალოდ ეს თამარმა რო ხედავ და სხვადასხვა ბოდიშ ჩაგეჭები მაგაზე მე ადრეც მithkos ხომ ზოგს არ უყვარს ეს რომ ხა რომ ჩვენ რო ვიბრძვით აი საკუთარი ინტერესებით ვიბრძვით რა თქმა უნდა ჩემი ინტერესებისთვის ვიბრძვით მაგრამ ჩემი ინტერესების ნაწილია ამ ქვეყნის კარგად ყოფნა ხო აი ეს ეგ ამაში ფილოსოფიაში ძალიან ეს სუდი დილემა არსებობს ხოლმე და სასაცილო და ცოტა გონიერი ფილოსოფოსი ვინც არის იმათ ძალიან კარგად აქვს გაკრიტიკებული ეგ ამბავი რომ ეგეთი რაღაც არ არის ადამიანების კეთილდღეობის ნაწილია მისი ქვეყნის კარგად ყოფნა გვერდზე მყოფის კარგად ყოფნა სამეზობლოს მოწესრიგებული ყოფნა ის რომ შეარს არ უყურებს. თუ არ არიან ფსიქოპატები, რომ აი მე ვიყო კარგად და ყველანი უნდა მონებოთ ვაქცინა. და ისა მოშიმშილეს არ უყურებ და გარშემო ხალხი ჯანმრთელია. ეს არის ადამიანის კეთილდღეობის ნაწილი და როცა იბრძვი ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, კეთილდღეობისთვის ისევე როგორც როცა იბრძვი საკუთარი პროფესიული რეალიზებისთვის და ამის უფლებისთვის. ახლა ამიტომ ეგ საერთოდ არ არის ჩემს ბოდიშის მოსახდელი ხო ზოგს უყვარს ხოლმე აი თავი რა ვიცი ხო ეხლა როგორც ქართველი ადამიანი რომელიც დავიბადე გავიზარდე საქართველოში როცა ვიბრძვი ამ ქვეყნის მომავლისთვის ასევე ვიბრძვი ჩემი მომავლისთვისაც ამას რა თუნდა ძალიან დიდი ისა სარჩულები უკან ეს ძალიან ადვილი არის ასე ხო და ამიტომ ხო ბაიამ რა თქმა უნდა როდესაც ასე დამწუხრებული ვარ ქვეყნის მომავლის გამო ამისი ნაწილი არის საკუთარი მომავლის გამოც ვარ დამწუხრებულები რა თქმა უნდა და ეგ მინდა ოღონდ თქვა რა თუ ძალიან ბევრი დრო არ წავიღე რომ ისა აი მაინც ხო შეიძლება ეხა დღეს რაღაცა ესეთ ნოტაზე შემოვედით რომ ძალიან ცხელცხელია და აღელვებული ვართ მაგრამ
აუცილებლად ასე ვიღირს, რომ აი რაღაცა დონეზე ცადოთ, განვეყენოთ და თქვათ, რომ აი კაი დავუშვათ, რომ კეთილის რახვებით თუ შეიძლება რამე დაეგეგმათ ასეთი, ხო? უკვე ვთქვით რაღაცა საოცარი პრინციპები, რომელიც შემოიტანეს არნახული და ჯერ არ სმენილი უნივერსიტეტის ორგანიზების, მაგრამ აი რამეს ისეთ სხვა უმიზნებენ და აი აქ ახლა მართლა ეს ფაქტი არის, რომ უნდათ რომ რაღაცა საშუალო კლასი რაღაც თაობის გაიქცეს ქვეყნიდან, ეგ აშკარად უნდათ. ახალი თაობისთვის მართლაც რომ ნაკლებ შესაძლებლობა იყოს უნივერსიტეტში, იმას გვეუბნებიან, რომ აი ახლა ეს მინდა რომ თქვა, რომ ესე რომ შეხედო ხო რაღაცეებში, ასე ცალკე ამოწყვეტილად თუ ამოიღებ დაეთანხმებ, შეიძლება რომ მართლაც ტექნიკურ დარგებში საქართველოში განათლება ძალიან კატასტროფულია სამწუხაროდ და თუ რაღაცა განათლების სისტემა ამის ამოქაჩვას ხალ შეუწყობდა ძალიან კარგი იქნებოდა. ძალიან კარგი იქნებოდა მარტო ბაზრისთვის კი არა, ოღონდ ადამიანებისთვისაც, რომ ადამიანების თვით რეალიზების მეტი ასპარეზი ექნებოდა ადამიანებს. იმიტომ, მაგრამ ეხლა მე მაინტერესებს, აი ინჟინრები გვაკლიან, რომ რამდენი სამსახური არსებობს საქართველოს ეკონომიკაში ინჟინრისთვის, რო გვეუბნებიან, რომ ინჟინრები გვაკლიან. მეორე მხარეა, რომ თუ ინჟინრები, იმიტომ რომ მე ვშიშობ, რომ თუ ჩვენი სახელმწიფო სამწუხაროდ ეს სწორი ინვესტიცია იქნებოდა, ჩადებს ინვესტიციას კარგი მაღალკვალიფიციური ინჟინრების გამოზრდაში, აქაური შრომის ბაზარი ისეთია, რომ ეს ინჟინრები საბოლოო ჯამში რომელიღაცა სხვა უფრო მაღალანაზღაურებით ეკონომიკაში და თუ არ შეიცვალა ეკონომიკის სტრუქტურა და არაფერს გვეუბნებიან, აქრის შეცვლას აპირებენ. მაგრამ აქ რა დაუბრუნდეთ ისევ, აი ეს გართულებები ყველაფერი რო გვერდზე გადავდოთ. ინჟინრები რო გვაკლია, ამისი ნაწილი მიზეზი, ერთი ნაწილია რომ დასაქმების პერსპექტივები ინჟინრების ნაკლებია, მაგრამ მეორე ნაწილი არის თავს დავდებ იმისა, რომ სკოლაში მათემატიკის სწავლება არის კატასტროფულ დონეზე. ზოგადად უნდა ვთქვათ, უნივერსიტეტებს რომ მიადგნენ, საქართველოში განათლების პრობლემის ნამდვილი, აი გუგა ყავს მასწავლებელი და იმედი არ მიწყეს. უნივერსიტეტებში არის პრობლემა, მაგრამ განათლების ხარისხის ნამდვილი პრობლემა თუ არის, ეს არის სკოლებში პირველ რიგში, რომ ჩვენ აი გიორგი ასწავლის უნივერსიტეტში სამწუხაროდ დღითი დღე ვუყურებთ როგორ წლიდან წლამდე ვარესდება მომზადება უნივერსიტეტში შემოსული პირველ კურსელებისა სამწუხაროდ. ხო და თუ გინდა რომ საინჟინრო სპეციალობები წინ წამოწიო, ამისათვის სასკოლო განათლებაში უნდა იზრუნო პირველ რიგში, რომ მოეწოდოს იმიტომ რომ ჩვენ ხო ვიცით, ახლა მე გამოცდების ცენტრში ვმუშაობდი რაღაც პერიოდში, იმ სტატისტიკას ვუყურებდით, რომ საინჟინრო სპეციალობების სტუდენტებს ვერ აგროვებდნენ, იმიტომ რომ მისაღებ გამოცდაზე რომ მათემატიკა იყო ჩასაბარებელი, ამის გამო უკვე აღარავის აღარ უნდოდა საინჟინროზე წასვლა. იმდენად ცუდ დონეზეა მათემატიკის სწავლება იმაში სასკოლო დონეზე და ეს ბოდიში ხარ გადაუხვია რაღაცა ამის დრო შეიძლება აქ არ არის და უბრალოდ ბევრი მაქვს ამაზე მე თვითონაც საფიქრი უბრალოდ მაგალითად მოვიყვანე რომ რაღაცა თითქოს აი ესე ცალკე აღებული შეიძლება თქვა რომ კი არის თითქოს რაღაცა რაციონალური არგუმენტი, მაგრამ მეორე მხრივ ეს ხო არ ნიშნავს რომ ეგ ცალკე საკითხია და აი რა ტიპის ქვეყანას აშენებენო საინჟინრო და ტექნოლოგიური განათლების მქონე ადამიანები რო გჭირდება, ეგ არ ნიშნავს რომ არ გჭირდება სოციალური და ფილოსოფიური და ჰუმანიტარული განათლების ადამიანები, ხო ეგ არის ყველაზე უფრო მანკიერი წარმოდგენა ჩვენი შესაძლო მომავალი განვითარებისა, რომ აი ტექნიკურ დარგებს წაახალისებენ, ტექნიკურ დარგებში კვალიფიკაციურ სპეციალისტებს აღზრდიან და ის ეგრეთ წოდებული ჰუმანიტარული და სოციალური დარგები არ ჭირდებათ, ხო? ეს არის კატასტროფა. ზუსტად პარალელს გავავლევდი. მე 98 წელს ჩავირიცხე ბერლინის ტექნიკურ უნივერსიტეტში ფილოსოფიის სასწავლებლად. ანუ ტექნიკური უნივერსიტეტი ბერლინის აი ეს ლეგენდარული ტექნიკური უნივერსიტეტში იგივე რაოდენობის ჰუმანიტარული საგნები იყო, როგორც თავისუფალ უნივერსიტეტში ბერლინის თუ ჰუმბოლდტის უნივერსიტეტში ბერლინის. მასაჩუსეტსის უნივერსიტეტი ანუ უნივერსიტეტი, ხო, ან არის GPI მართლა პოლიტექნიკური ინსტიტუტი, ან არის უნივერსიტეტი და უნივერსიტეტი გულისხმობს
საზოგადოებრივი მეცნიერებების შეტანას, ჰუმანიტარული მეცნიერებების შეტანას და მათი სინერგიის პრინციპზე. სხვა შორის მეორე მსოფლიო ომის შემდეგ შეიტანეს გერმანიის უნივერსიტეტებში და ევროპის უნივერსიტეტებში, ტექნიკურ უნივერსიტეტებში ჰუმანიტარული საგნები და სოციალური მეცნიერების საგნები. ზუსტად იმიტომ, რომ მაგის გარეშე მაშინ ამზადებ მანქანებს გონება, ანუ ადამიანის ფორმის მანქანებს, რომლებსაც გონიათ, რომ აი მარტო უნდა იქ რაღაცები ტექნიკური სფეროში იმოღვაწეონ, აკეთონ და ის რომ მეორე ხელით ფაშიზმს დაუჭირონ მხარი და საკონცენტრაციო ბანაკებში გაზის კამერები საკუთარი ხელით აშენონ და ვერ მიხვდნენ, რომ ეს ელემენტარულად რა ვიცი, არაადამიანური სიმხეცე არის. აი ზუსტად ეგ იყო შედეგი. ნაწილობრივი განათლება, რომ თავარია, აი აიხმანი, ტიპიური აიხმანი, ხო? თავარია ეფექტურად აკეთებდა ადამიანების სასაკლაოების მოწყობას, მაგრამ თავის საქმეს აკეთებდა ბრწყინვალედ და გაუგებარია რას შირდებ ბრალს. მისი ცნობიერება არის ესე მოწყობილი. აი ზუსტად რა უნდა მივიღოთ შედეგად, თუ აქ მართლა შედეგებზე გასაგებია რომ თავრობას აფერი შედეგები და ისინი არ აინტერესებს, ვიღაცებზე შური იძიოს, მოსპოს, გაანადგუროს, ყამაგლეხობა მოაშენოს, იმიტომ ჩვენ გადავდეთ ბატონყმობის, აი ყველაზე დაყმევება მიდის მოსახლეობის, ხო? ინტელექტუალი გონე მოაზროვნე უნდა განიდევნოს, ან უკიდურეს გაჭირვებაში ჩააგდო, ან გაიქცეს, ან რა ვიცი, მოკვდეს, ან მეორე ვარიანტი, ხო, ან სინდის ნამოზე ხელი აიღოს და შავზე თეთრი იძახოს, რომელსაც არაერთი განათლებული ადამიანი დღეს თელი მათი პროპაგანდისტები ამას აკეთებენ. ანუ უბრალოდ სინდის უნდა გამოიძრო, ამოიღო შენ გონებიდან, თუ რა ვიცი, რომელიღაც ორგანოდან და აღარ გქონდეს და დანარჩენ რასაც გინდა, რაშიც ფულს მოგცემენ და რაშიც ძალაუფლებას მოგცემენ, ყველაფერი აკეთო. სხვა შორის, აი აქ იმასაც დავამატებდი, რომ ჩვენ ისევ რაციონალურად უყურებთ, რომ აი ამათ უნდათ ფული და მარტო ფულის მეტი არაფერი. კი, რა თქმა უნდა, ფულის მკეთებლების კასტა არის, სოციალური კასტა, ხო? ხო, პირდაპირ შენობები უნდა გაიყიდოს, პრივატიზაცია, ლიკვიდაცია, შენი აშენებულია თუ ვინც ის რა უფლებით ლაპარაკობ ამაზე, ხო? მაგრამ აქ კიდევ ერთი რაღაცა არის ყოველთვის, აი ზუსტად ჩვენ ჰუმანიტარული მეცნიერებებიდან შეგვიძლია შევხედოთ და ყველაზე მეტად ფილოსოფიიდან. აქ არის რაღაცა, რომელიც გადაბიჯება არის სწორედ რაციონალური ფარგლებში. ბიდან. და ეს არის სწორედ აბსოლუტურად ირაციონალური საწყისი. ირაციონალური, რომელსაც ქვია ტკბობა, რომელსაც ქვია უზარმაზარი სიამოვნების მიღება, სადისტური სიამოვნების მიღება. აი, მე წარმომიდგენია, რომ ის კაცი, ვისგანაც ეს მოდის და ვინც ამას ყველაზე მეტად პროპაგირებს, უზარმაზარ სადისტურ განცხრომაში და ტკბობაში არიან, როდესაც ხედავენ რა ვიცი, უსახკაროდ დარჩენილ ადამიანებს, გაჭირვებ, უმშევრად დარჩენილ ადამიანებს, რომლებიც გარბიან, ადამიანებს, რომლებიც ტროტუარზე დომისის ციხეებში მიდიან, ადამიანებს, რომლებიც რაღაცა დასახიჩრებულებს ხედავენ, აი ეს მათ აღაგზნებს. ეს არის მათი პათოლოგიური ფსიქიკის გამოვლინება, რომ აი ამ სადისტური სიამოვნების მიღება, იმიტომ რომ არის ყველაზე საშიში ადამიანები ამ თავრობაში, ვინც მე მგონია, სწორედ ისინი არიან, ვინც არ არიან დახარბებული ფულის კეთებაზე არ არიან, ფულის კეთებისთვის მისვლები. ფულის მკეთებელი, ეს არის აბსოლუტური მატერიალისტი. ეს არის აი რაღაცა ჩაიდე მოინელე, შეჭამე მოინელე, შეჭამე, აი მათი ციკლი ფულის კეთებლების არის ეს ორი აქცია. გადაყლაპე, მოინელე, მიღება, გამოშვება. და ესენი რომლებიც არ არიან ქრთამზე და ფულის კეთებაზე დახამებულები, ბევრად უფრო საშიში ადამიანები არიან, იმიტომ რომ მათში ლაპარაკობს აი ეს ირაციონალური, სადისტური ტკბობის, აი რო ხედავ ადამიანს, აი ის კატეგორია, ვინც საკონცენტრაციო ბანაკებს აგებდა და ზედამხედველი იყო, ან გულაგების ზედამხედველი იყო და სიამოვნებას იღებდა ადამიანის წამებების, რომ უყურებდა, ტკბებოდა, რომლებიც დამსმენები იყვნენ. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი კოლეგებში არიან და კატეგორია ადამიანების, რომლებიც საჩივრებს და დასმენებს წერენ საკუთარ კოლეგებზე. ის აი რაღაცა ანტისამთავრობო ემაში მონაწილეობს, იქ რაღაცა შეხვედრაზე მთავრობის საწინააღმდეგო განცხადება გააკეთა და შეიძლება ის იყოს პროფესორი ამავე დროს. ვიცით, ესეთი სახელები არ იმალება, პატარა ქვეყანა ვართ და ძალიან მალე ვრცელდება. ისინი რა თქმა უნდა ჯილდოებს იღებენ, მათ სახელმწიფოსგან ეძლევათ ყველანაირი პრივილეგიები და ასე შემდეგ, არა? მაგრამ აი აქ ეს ირაციონალური საწყისი ტკბობის, სადისტური სიამოვნების ჩვენ აშკარად უნდა დავინახოთ, თუ გვინდა რომ სრული სურათი გქონდეს ამ მართლა უკვე რაღაცა ძალმომრეობითი პოლიტიკის გაგების.
იმიტომ რომ ვერაფერს ვერ ვიპოვით რომ ვეძებოთ, აი რა რაციონალური არის ამ ეგრეთ წოდებულ რეფორმაში. არაფერი რაციონალური არ არის. საფუძველი მისი არის აბსოლუტურად მაგიური, რაღაცა ჯადოსნური შინაარსის, თითქოს ის იყოს რაღაცა აფორიზმი, ერთი ქალაქი, ერთი ფაკულტეტი. რატო? რამე რა ის არის? კაბალა არის? რიცხვების მაგიასთან აგვაქვს საქმე, კაბალასთან თუ აი რა პრინციპი არის? რამდენი თავები არ უნდა ვიგლიჯოთ, ვერანაირ ლოგიკას, ვერანაირ რაციონალურ გონებრივს ამაში ვერ ვიპოვით, იმიტომ რომ არაფერი მსგავსი არ არის. ეს არის შეთხსული აი რაღაცა აფორიზმი. ლიტერატურული ერთი ქალაქი, ერთი ფაკულტეტი, ერთი პრეზიდენტი, ერთი ღმერთი, ერთი ბიძინა, ერთი პრემიერ-მინისტრი, ერთი პარტია. აი ეს არის. ეს არანაირი სხვა ლოგიკა არ არის. ერთი ვიცხოთ. ერთ-ერთის საწინააღმდეგოდ ხო აი წეგანაც ვამბობდი და განათლება და უნივერსიტეტი ჩემთვის ყოველთვის იმ ადამიანისთვის რომელიც მე მხოლოდ უნივერსიტეტი ვიცი ამაში ვარ ამაში გავიზარდე და აქ საუნივერსიტეტო სივრცეში მუშაობ და სხვა არც არაფერი არ ვიცი და მიყვარს და ორგანული არის ჩემთვის და აქ ვინცხედან თამარისთვის და გიორგისთვისაც დარწმუნებული ვარ ზუსტად იგივენაირად ჩვენ სხვა არაფერი არ ვიცით ჩვენ ვართ ადამიანები მეცნიერები მასწავლებლები რომლებიც ასევე ვქნით ცოდნას გადავცემ სხვა თაობას გიორგიმ და თამარამ იმაზეც ილაპარაკეს რომ ძალიან ბევრი შრომა ჩადეს ხო პროგრამების შექმნაში ამ ინსტიტუციის შენებაში მაგრამ აი ამ ინსტიტუციებს აი მე ერთი საწინააღმდეგო ლოგიკაა ჩემთვის უნივერსიტეტი როგორც საყოველთაო სიკეთე და განათლება რომელიც ყველასთვის ხელმისაწვდომი უნდა იყოს მე ასე მჯერა განათლების ეს არის ჯერაზე არ არის ეს არის საყოველთაო უფლება და ჩვენ ამ განათლებას და ამ საყოველთაობას საყოველთაო სიკეთეს გვართმევენ დღეს და ეს უნდა გავითვალისწინოთ აი ამ ერთის და დასმენის და აი ამ ლოგიკის საწინააღმდეგოა აი განათლების ესე მგონია მე ეს საყოველთაობის იდეა შესაბამისად აი ამ იდეას ჩვენ ვერ დაუქვემდებარებთ მხოლოდ კონკრეტულ დროში მოცემულ საბაზრო ლოგიკას, ასევე ერთი კაცის სურვილებს და ასე შემდეგ. ანუ აი ამ იდეის უნდა გჯეროდეს და მგონია რომ ამას უნდა ვასაზრდოებდეთ. ეხლა ამას რო ვამბობ, ჩვენ არც ის უნდა დავივიწყოთ, რომ ცხადია, ახლა საქართველოში განათლების რეფორმა რო საჭიროა, ამაზე დიდი ხანია ყველა საუბრობს, მაგრამ ერთი ქალაქი, ერთი ფაკულტეტი რანაირად არის აქედან გამოსავალი მე ჯერ ამის შესახებ არგუმენტებიც ვერ მოვისმინე. აი თქვათ რომ ცდილობ ხოლმე წარმოვიდგინო აი რითი ცდილობენ საზოგადოება დაარწმუნონ, ხო? რატო არის ერთი ქალაქი, ერთი ფაკულტეტი, მნიშვნელოვანი კონცენტრირება მოხდება რესურსების, მაგრამ ეს ხომ აბსოლუტურად ჩამოშლის არსებულ სისტემას, ხო? ან თქვათ შესაძლებლობას თუნდაც ადამიანებმა მიიღონ ან ხელი მიუწვდებოდეთ განათლებაზე სხვადასხვა ადამიანებმა შეძონდა რაც შეიძლება მეტმა შეძლოს განათლება მიიღოს, ხო? თუ კი ერთი ქალაქი, ერთი ფაკულტეტი იქნება, შესაბამისად, უფრო ცოტა ადამიანს შეიძლება უნივერსიტეტში ჩააბაროს და შესაბამისი განათლება მიიღოს. სიტყვაზე ვამბობ, ხო? ერთი მაგალითი რო ვთქვათ ამისი. ახლა რეფორმები საჭიროა, მაგრამ ამ რეფორმებზე თამარმა თქვა რომ სამი იურისტი წყვეცო, ხო? ესე იგი ეს ნიშნავს იმას, რომ არ კითხეს არაფერი საუნივერსიტეტო საბჭოებს, უნივერსიტეტის წარმომადგენლებს, იმ ადამიანებს, ვინც ამ ყველაფერზე იშრომა, სტუდენტებს კითხეს რამე რა არის მათი პრობლემა დღეს. ხო, სტუდენტები ყოველთვის რა რეფორმაც არ უნდა იყოს, გამოტოვებულები არიან ამ რეფორმების საერთოდ რეფორმიდან, საერთოდ მათ აზრსაც კი არავინ არ ეკითხება, რაც არის კატასტროფა. ხო? განათლება პირველ რიგში ეს არის სტუდენტისათვის და უნივერსიტეტი ცოცხალი ორგანიზმია იმ კუთხითაც, რომ ეს არის ბევრი სხვადასხვა თაობის, სხვადასხვა დეპარტამენტის, აი სხვადასხვა რაღაცა უჯრედი არის ერთმანეთთან დაკავშირებული. ეს უჯრედები შეიძლება ერთმანეთთან იბრძოდნენ კიდევაც ხშირად დაპირისპირებაში იყვნენ შიდა საუნივერსიტეტო ამბავს ვამბობ, მაგრამ ცოცხალი ორგანიზმია, რომელიც ცდილობს ახალი პროგრამების შექმნას. აი თამარმა რო თქვა, ტრადიცია გამოიგონეს და ვერ გავიგე ახლა მართლა შეიძლება სადღაც იყო, როდესღაც მხოლოდ პედაგოგიკის მიმართულება, მაგრამ უნივერსიტეტი რახან ცოცხალი ორგანიზმია, იქ ახალი პროგრამებიც იქნება. ზოგი იხურება. და ამას წყვეც არა ერთი ბრძენი კაცი ან სამი იურისტი, ხო? არამედ აი ეს უნივერსიტეტი როგორც ცოცხალი ორგანიზმი, ეს არ არის არც მხოლოდ
აკადემიური საბჭო, არც მხოლოდ რექტორი, ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის სხვადასხვა სტუდენტები, პროფესორ-მასწავლებლები, დოქტორანტები, აი ეს ყველა დიდი ერთობლიობა. ჩვენ უნივერსიტეტში უნივერსიტეტები პროფკავშირებიც გვაკლია, სტუდენტური საცხოვრებლებიც გვაკლია, რა თქმა უნდა, განათლების ხარისხიც გვაკლია, მაგრამ ერთი ქალაქი, ერთი ფაკულტეტი, სადაც რომლის შედეგადაც ალბათ კიდევ უფრო მეტი იერარქიულობა შეიქმნება, გარდა იმისა, რომ ადამიანებს წაერთმევათ განათლების უფლება, იმიტომ რომ უბრალოდ კიდევ ვიმეორებ, ყველას ექნება ნაკლების შესაძლებლობა ჩააბაროს, ხო, რაღაც უნივერსიტეტში ეს შექმნის კიდევ უფრო მეტ იერარქიულობა, სადაც თქვათ, ახლა მე ჩემ სფეროზე ვილაპარაკებ, არ ვიცი, თქვათ, ერთი სოციოლოგი იქნება პროფესორი და იმ ერთ სოციოლოგს ეყოლება, აი თან ახლა წარმოიდგინეთ კლანურობის პიკი რა თუნდაც მიაღწევს და იმ ერთ სოციოლოგს ეყოლება თავისი კლანი და მე მოკლედ ისედაც სავალალო მდგომარეობა იყო ძალიან ბევრი დასაქმების მიმართულებითაც უნივერსიტეტებში, ხო? ამაზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ, მაგრამ აქედან ერთ-ერთი გამოსავალი მაგალითად პროფკავშირებია. და არა ის, რომ კიდევ უფრო მეტი იერარქიულობა, კიდევ უფრო მეტი კლანურობა შექმნა. მადლობა, ბაია. ხო, ანუ თითქმის სამივე ისაუბრეთ და შეუძლებელია ამას არ შევეხოთ, რომ ეს რეფორმა, ხო, ისევ მაინც ცოტა რაციონალიზაციის პარალელები რო ვცადოთ, ხო, ანუ ხელმისაწვდომობას ამცირებს, ანუ რაც არის ზოგადად განათლების, საჯარო განათლების ფუნქცია, მისია, რომ ეს იყოს მათ შორის უმაღლესი განათლება, ხო, ეს მარტო ზოგადად არ ეხება, ხო, რომ ეს იყოს მაქსიმალურად ხელმისაწვდომი, სახელმწიფო უნდა ცდილობდეს, რომ ეს პირიქით რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა მიიღოს უმაღლესი განათლება, მით უმეტეს თანამედროვე სახელმწიფოში ორიენტირებული უნდა იყოს. ანუ ის, რომ ჩვენ საზოგადოებაში ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდიდან და ალბათ უფრო ადიდანაც რომ იწყება, რომ ეს რაღაც განათლების პრიმატი რო არსებობს, ეს ცუდი სულაც არ არის. პირიქით, რომ ბევრ ადამიანს უნდა უმაღლესი განათლების მიღება. ის პრობლემა, რომ ძალიან ხშირად, აი, გიორგი, შენ საუბრობდი 90-იან წლებში საშინაო მდგომარეობაზე, რომ მართლა რაღაცა უნივერსიტეტების რაღაცა კარიკატურები შეიქმნა და ამან რაღაც მანკიერი შექმნა, რომ უფრო დიპლომის აღება გახდა, რაღაც ნაწილში უფრო პრინციპული, ეს პრობლემაა ცხადია და ანუ რეფორმის საჭიროება ბაიამაც აღნიშნა. ჩვენ მოძრაობაში თუ კი რამე სისტემის რეფორმაზე ვლაპარაკობთ, განათლების სისტემაა და ჩვენ გვაქვს ჩვენი საკმაოდ ისეთი ხედვა, მათ შორის სახელმწიფოს აქტიური როლით, ჩართულობით, ეკონომიკის სტრუქტურასთან კავშირის დამყარებით, მართლა რეალური კვლევით, იგივე თუნდაც ბაზრის კვლევით, ხო, ოღონდ ეს უნდა იყოს ჩართულობით ფართო საზოგადოების, პირველ რიგში სტუდენტების, ხო, იმიტომ რომ მათ ეხებათ, მათ მომავალს ეხება და ეს მართლა აი რა კატასტროფულ შედეგებს მივიღებთ, ხო, ხელმისაწვდომობის კუთხით, რა კიდევ უფრო რთული გახდება უმაღლესი განათლების მიღება და კიდევ უფრო ეს დამოკიდებული იქნება მეტ შესაძლებლობაზე, მეტ ფინანსებზე, ანუ ვისაც აქვს უფრო შესაძლებელი ოჯახი, ის გადარჩება ამ ვითარებაში, ხო? ახლა იგივე რომ გამოცდებზე, ხო, ძალიან ბევრი კვლევა არის, რომელიც ამ ნაკლოვანებებს აჩენს, რომ როგორი იერარქია არსებობს, ხო? თქვათ დედაქალაქის თუ დიდი ქალაქების სკოლებში როგორც წესი უფრო კარგი შედეგებია, კერძო სკოლებში უკვე ამ ბოლო წლებში ეგ ტენდენციები არის, ხო, ეს რაზე მეტყველებს, რომ ეს ხელმისაწვდომობის და თანასწორობის პრინციპი ირღვევა, ხო? ანუ სახელმწიფო ამაზე უნდა მუშაობს და არა თუ იმაზე, რომ კიდევ უფრო შეზღუდოს, კიდევ უფრო შეამციროს, ხო? ხო, აი უნივერსიტეტი ამაზეც გიორგიმაც ისაუბრა თამარმაც ბაიამაც, რომ ეს უნივერსიტეტი ეს არის ინტერდისციპლინარობა, ხო? ანუ უნივერსიტეტის იდეა ეს არის და ანუ ესე იგი უნივერსიტეტები ქრება, ხო? ანუ იგივე ტექნიკური უნივერსიტეტიც ინსტიტუტი ხდება, ხო? იმ სოციალური მეცნიერების. თუნდაც კი, ვიცი და არავის საიდუმლო არ არის, რომ არ იყო შეიძლება საუკეთესო ხარისხის სოციალური მეცნიერების მიმართულება და სხვა რაც არის, ასე ვთქვათ, ჰუმანიტარული ტექნიკურში რაც იყო, მაგრამ ეს პირიქით ხარისხი უნდა გააუმჯობესო, გაზარდო, პრობლემები გამოკვეთო, რატო არ არის ისეთი ხარისხი, ხო? ამაზე უნდა იმუშავა სახელმწიფოს და არა ის, რომ რაღაცა გააქროს, შეამციროს და მერე თუნდაც ეს ტექნიკური მიმართულებები, ხო, მაგაზე თვითონ სად უნდა წავიდეს, ხო, დაუშვათ აი ჩაიდო ამაში და ეს საჭიროა, ხო? სკოლის პრობლემებზეც ვილაპარაკეთ, ხო, თუნდაც აი იგივე ფიზიკის მასწავლებლები ფიზიკურად აღარ არის, აი იმ ხელ დეფიციტია ეს და სკოლას რაც შეეხება, აი დღეს დაიდო ილიას უნივერსიტეტის განათლების სკოლის ცალკე განათლების სკოლამ გამოაქვეყნა მიმართვა, ხო, რომ იგივე ილიას უნივერსიტეტი, რომელიც ხო, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს ამ ხედვით ესე წარმოუდგენია, რომ უნდა დარჩეს მთავარ მომწოდებლად მასწავლებლებისა, ამით დაკნინდება ის ვეღარ მოამზადებს კვალიფიციურ მასწავლებლებს, იმიტომ რომ თუ კი რაღაცა მოსამზადებელ ცენტრად გადაიქცევა, ხო, ის ცოდნა სადღაც უნდა დაგროვდეს, რომელიც იმ მასწავლებელმა უნდა მიიღო მომავალ მასწავლებლებმა და
ეს მომავალში წარმოქმნის კიდე მასწავლებლების კიდე უფრო მწვავე დეფიციტს. არა, იქაც რაღაც 300 ადგილი და ხო, 300 ვერ ჩაარია. იქ მინდა აუცილებლად მინდა რომ ეს კომენტარი გავაკეთო ბაიას რომ უსმენდი ამ იმაზე იერარქიულ წყობაზე აკადემიაზე ის გამახსენდა. საარჩევნო დრო ქონდათ კაპიტნების სისტემა რომ გაჟღერთ და გახსოვთ რაღაც აი უცებ სურათი წარმომიდგა რომ რაღაც აკადემიაშიც უნდათ რომ ეს კაპიტნები აიწყონ რომ სრული ზევიდან ქვევით კონტროლი კონდეთ ბოლომდე ყველა ათეულს ყავდეს თავისი 10 მეთაური მერე ისინი რაღაცა ესეც გვეუბნებიან თითოს დარგის ადამიანი ყველა ერთგან მოყრილი რომ რამე ალტერნატივა არ არსებობდეს რომ აქ თუ ამ იერარქიაში ვერ ჩაჯექი იქნებ სხვაგან გააკეთო რაღაცა და ასწავლო სტუდენტებს მოკლედ აი ესეც არის ნაწილი ახლა შეიძლება ძალიან შორს მივდივარ რომ რაღაცა ეს ასპექტიც აქვს რომ აი ახლა ყველა ფილოსოფოსი ერთი იერარქიის ქვეშ უნდა იყოს მოქცეული, რომლის თავზეც მე თავიანთ კონტროლს დაასვამენ. ყველა ისტორიკოსი თურმე ქალაქში უნდა იყოს, წარმოიდგინეთ, რამდენი ისტორიკოსია ახლა მარტო თბილისში უნივერსიტეტებში, რომელსაც ახლა ფილოსოფია არის და ყველა ისტორიკოსი უნდა იყოს სადღაცა ერთი იერარქიაში მოქცეული რაღაც საოცრება არის ეგ ამბავი, მაგრამ მეორე მხრივ რაღაც პოლიტიკური რაციონალობა რომ მართვის რაღაცა სტილია, რომელიც მათ წარმოუდგენიათ, ეგ არის ალბათ მაგ. ხო. ბოდიში გუგა ბაია, ეხლავე ნელ-ნელა თან შეჯამებისკენ რომ წავიდეთ და სამივე შეკითხებით ვარ ეგ. ხო, აი ზუსტად თან შეჯამებაც გავაკეთოთ, თან ერთ-ერთ კითხვას, რომელსაც თან ალბათ შეჯამებაშიც რაღაც კარგად გახდება მისი რაღაც ორგანული ნაწილი და თითოეულმა თქვენგანმა რა თქმა უნდა რაღაცა ეს მოვახდინოთ რაღაც დისკუსიის შეჯამება. ცხადია კიდე უამრავი საუბარი და ანალიზი გჭირდება მაინც, ხო, სხვა გზა არ გვაქვს, იგიჟია, მაგრამ ამ რეალობაში ვართ. კითხვა არის ესეთი რომ აი ამაზეც რაღაცა გაკვირთ ვახსენეთ, რა ის სტუდენტებს რამდენად აწუხებთ ეს და თუ კი რაში ჩანს ეს თუ არა რა და თქვა აი ბაია საუბრობა ატომიზაციაზე და ამ პრობლემაზე. ახლა მე ერთი მხრივ ხედავ რაღაც სოლიდარობის პრობლემას ნაკლებობას, მაგრამ მეორე მხრივ ხედავ სოლიდარობასაც და კიდევ უფრო მეტის იმედი მაქვს რა, იმიტომ რომ სხვა გზა უბრალოდ არა გვაქვს. მართლა ჩვენ უნდა გვესმოდეს რომ საკუთარ ინტერესებს ზრუნვა პირველ რიგში გადის საზოგადო ინტერესებს ზრუნვას. მით უმეტეს დღეს, როდესაც მართლა პირდაპირ ებრძვიან, ანუ საჯარო სიკეთეს, საჯარო ინტერესს და ამიტომ მე მაინც ვჯერ ამ სოლიდარობის და თქვენ როგორ ფიქრობთ, აი სტუდენტების წუხილი მდგომარეობა როგორია დღეს და თან შევაჯამოთ რაღაცნაირად, აი დაახლოებით 2 წუთი გიორგი შენგან დავიწყოთ. ძალიან ისე დაამთხვიეს კიდე რომ არ დადეგების პერიოდია, თუ საგამოცდო და არ დადეგების პერიოდი, ანუ სტუდენტები არ დადიან ახლა უნივერსიტეტში და ისიც გამოგვივა ცოტა წარმოსახვა, რომ აი როგორი იქნება მათი რეაქცია და როგორი იქნება მათი განწყობა. ყოველთვის არის ისე რომ არ სწავლობს ყველა. სოფლიოში ეგრეა, საქართველოს გამონაკლისი არ არის, აბარებს რაღაცა კატეგორია, რაღაცა პროცენტი სწავლობს და ეს მთელი თავისი არსით არის ჩართული და მეორე ნაწილი, რომელიც ფორმალურად არის, ხა არიან სტუდენტები, რომელიც წლებია ხედავ იმაში თქვა ჯგუფში, სიაში ჩაწერილები, თვალით არ მინახავს არც ერთი, ხო? ანუ ფორმალური სტუდენტები, მაგრამ აი შესაბამისად თუ ელი იქიდან რომ იგრძნობს ადამიანი მართლა რაღაცა ეგზისტენციალურ საფრთხეს, რომ აი ჩემი სამყარო ნადგურდება, ჩემი ქვეყანა ნადგურდება რაღაცა, ის კატეგორია რა თქმა უნდა სწორედ არის ვინც სწავლობს, ვინც სერიოზულად არის ჩართული, მე მათგან ველი სოლიდარობასაც ველი, რეაქციასაც ველი და ისე რომ აი ყურადღებოდა ესე რომ მე რა მოხდა და არ მაღელვებს ეს ჩემი პრობლემა ეს არ არის, მათგან არ იქნება ეგეთი რეაქცია. ანუ ვისგანაც ეს რეაქცია იქნება, ის მართლა ფორმალური სტუდენტია და შეიძლება რა ვიცი, აი სხვა უკეთესი ვერაფერი მონახა, გარდა იმისა, რომ ფორმალურად სადღაც იყოს ჩაწერილი. მაგრამ აი ზუსტად ის ადამიანები, ვინც სასწავლებლად არიან მოსული და თავდაუზოგავად მუშაობენ და სწავლობენ, მათ ექმნებათ კატასტროფული საფრთხე. და არა იმ უსაქმურებს, რომლებიც მე ყოველთვის იპოვიან მშვენიერ ადგილს პარტიულ იერარქიებში, ერთპარტიულ სისტემაში გადავდივართ თანდათანობით მით უმეტეს და პირიქით ჯილდოებს მიიღებენ სახელმწიფოსგან. აია, თან შევაჯამოთ და თან აი სტუდენტების წუხილებზე ან მდგომარეობაზეც.
მე მიჭირს ეს გერმანიაში ვსვამ მხოლოდ უბრალოდ სუბიექტური დაკვირვებით. არ ვიცი ესე ობიექტურად როგორც სოციოლოგი ვიტყვი რომ არ ვიცი მე სტუდენტებში რა განწყობა არის, მაგრამ ეს უბრალოდ რაღაცა ლოგიკური ეს არგუმენტივით შემიძლია ვთქვა რომ თითქოს ნაკლებია სტუდენტების სოლიდარობა არა მხოლოდ უნივერსიტეტისადმი, არამედ სხვადასხვა საკითხებისადმი, რომელიც ახლა ამ პერიოდში წამოიწია. რატომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის? ერთ-ერთი რაზეც ახლა მოკლედ შეიძლება ვისაუბროთ, ამ თემას ცალკე პოდკასტი შეგვიძლია მიუძღვნათ, მაგრამ უშუალოდ უნივერსიტეტზე ახლა ადამიანები აბარებენ უნივერსიტეტებში და შემდეგ მხოლოდ იმისათვის, რომ სწავლის ფული გადაიხადონ, ხო, არა ადამიანურ პირობებში უწევთ მუშაობა 12 საათის განმავლობაში, ღამის სვლაში. ეს რა თქმა უნდა იმას არ ნიშნავს, რომ სტუდენტი არ მუშაობს, რაღაც ქართული საზოგადოების რაღაცა არ უნდა მუშაობდეს, ქართული საზოგადოების რაღაცა ფენაში ეს მოსაზრებაც არის ხოლმე, რომ გამოვლენ მე იმდენს ვმუშაობ, გასაგებია ყველა მუშაობს, მაგრამ ახლა იმდენს, ანუ არა ადამიან მონურ პირობებში არავინ არ უნდა იმუშაოს, ხო? და ძალიან ხშირად საქართველოში სტუდენტებს აქვს სტატუსი შეჩერებული, უნივერსიტეტში განა არ უნდა, ვიღაცა უკეთესად სწავლობს, ვიღაცა უარესად, ახლა გიორგი მას თქვა ეს, ხო, ეს ჩვეულებრივი მოცემულობა არის, ვიღაცა ისე სწავლობს, ვიღაცა ასე, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ კიდევ ერთხელ ის სტუდენტები, რომლებიც არიან უნივერსიტეტში ჩარიცხვლები, ჩვენ ანუ სტუდენტებს არ ეძლევათ შესაძლებლობა მათი პოტენციალის ბოლომდე გამოვლინების, იმიტომ რომ სულ სხვა რაღაცაზე არიან გადართულები, ხო? შესაბამისად, როდესაც ასეთი მდგომარეობა არის, ამ სტუდენტს ალბათ ნაკლები მოტივაცია, დრო, სოლიდარობის შეგრძნება უჩდება უნივერსიტეტო სასწავლებლებისადმი. ეს ერთ-ერთი მოსაზრება შეიძლება მე ვცდები და სხვა განწყობა არის. არ ვიცი, მაგრამ წარმოიდგინეთ, თუ კი ეს დებულება, რასაც ვამბობ, მართალია, ამ რეფორმის შედეგად, სადაც რის შედეგადაც კიდევ უფრო უარესი დასაქმების პირობები იქნება, იმიტომ რომ განათლების ხარისხი დაიკლებს, იმიტომ რომ კიდევ უფრო ნაკლებ ადამიანს ექნება შესაძლებლობა ისწავლოს, რა პირობებში მოუწევთ ადამიანებს სწავლა და უნდა დავსვათ აკითხვა, ვის შეიძლება ისწავლოს, ხო? მხოლოდ ძალიან პრივილეგირებულ ადამიანებს. ძალიან პრივილეგირებული ოჯახის შვილებს. სხვას არ შეიძლება სწავლა. მერე ეს ერთი ქალაქი, ერთი ფაკულტეტი, დიდი იერარქია რო იქნება, მერე იქ ვის მიიღებენ და ვის არა, ვინ ოჯახი, ვისი ოჯახის ახლობელი იქნება, ამის მიხედვით გადაწყდება ყველაფერი. ამიტომ მანამდე ვთქვი, ეს თავარია მე გადავრჩე, არა უშავს დაიკეტოს ილიას უნივერსიტეტი, ან სადღაც სხვაგან შეწირდეს პროგრამები და მე სხვაგან ჩავაბარებ, ეს არ იქნება გამოსავალი, იმიტომ რომ ძალიან მძიმე მომავლისთვის არიან იქნება ჩვენი მომავალი თაობა განწირული და ეს ძალიან დიდი პრობლემაა და ერთი მინდოდა დამემატებინა რაღაცა ესე ვიტყვი დაბალი ღობის პროპაგანდისტი ბოდის ხო, არა, დაბალი ღობის ესე ვიტყვი პროპაგანდისტებთან გადავაწყდი ახლა ისევ იმას მსჯელობას, რომ ეს იგი ვესტერნული ელიტაა და რაღაცა ესეთები და ამას პირისპირდება თურმე ეს რეფორმა და ეს ყველაფერი იქით იყოს, უბრალოდ მე იმის თქვა მინდა, რომ ერთი მხრივ ხო, ცხადია ქართული ოცნება პირდაპირ უტყამს საშუალო კლასს, მაგრამ კონკრეტულად ახლა ამ რეფორმით მხოლოდ საშუალო კლასზე დარტყმა სცდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ თუნდაც ავიღოთ ილიას უნივერსიტეტი. წარმოიდგინეთ, 3000-ზე მეტ ადამიანს რო ვამბობთ, ხო? ეს ხო არ არიან მხოლოდ თქვათ პროფესორები და ის ანუ თქვათ სრული პროფესორები, რომელსაც შეიძლება წარმოგვედგინოს, რომ მაღალი ხელფასი ჰქონდეს, ან სხვასთან შედარებით, ეს არის უამრავი ადამიანი, მაგალითად მოწვეული ლექტორები. მოწვეული ლექტორები საქართველოში ძალიან დიდი პრობლემაა, ეს ცალკე საკითხია და ეს კონტრაქტების ეს სახე, მაგრამ სხვა დასაქმების საშუალება რო არ არის, ის ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობს საქართველოში უნივერსიტეტში მოწვეულ ლექტორებად. და ეს ადამიანებიც კარგავენ, ხო? შემოსავლის წყაროს. სიტყვაზე ვამბობ. ანუ ეს
ძალიან ბევრ მარტო ეხლა ვთქვა დასაქმებულებზე ვლაპარაკობ. ძალიან ბევრ ადამიანს უთხრამს და ეს აღარ არის უკვე ვთქვათ ვესტერნული ელიტის შუა კლასის პროფესორების პროფესორი. თქვა დაბალ შემოსავლიან კლასზე პირდაპირ დარტყმას მიიტანს ხელმისაწვდომობის პრობლემა და თქვით და რადგან შენ თქვი ხო აი ილიას უნივერსიტეტი ეგეც უნდა აღვნიშნოთ ხო ძალიან მნიშვნელოვანია რომ ობიექტურად ერთ-ერთი გამორჩეულია ძალიან ბევრი ახალგაზრდა მეცნიერი მკვლევარი ილიას უნივერსიტეტში მუშაობს და წლების მანძილზე სულ ქონდა ეს უპირატესობა ილიას უნივერსიტეტს ძალიან ბევრი კვალიფიციურ ახალგაზრდა სპეციალისტს აძლევდა განვითარების შეძლებლობას ხო ასევე სტუდენტებზე ჩვენი ერთ-ერთი წინა ეპიზოდია ჩვენი მოძრაობის წევრი ახალგაზრდა შესანიშნავი სტუდენტები უმეტესობა სტუდენტია საუბრობდნენ ძალიან იმ ეპიზოდში ძალიან კარგად სწორედ აი იმ საჭიროებზე რაც შენ თქვი რა ეს შრომა დაბალანაზღაურებადი შრომა რომელიც სტუდენტს ნორმალურ ფუნქციონირებაში ცხოვრებაში ხელს უშლის და თამარი ძალიან მოკლედ და მე უნდა დავასრულოთ. ხო, სტუდენტებზე ხა მე არა მაქვს რამე ერთი დიაგნოზი, ბევრი ფაქტორი ქნა, მაგრამ ერთ-ერთი ნამდვილად არის ალბათ ის, რომ აი განსხვავებით მე და გიორგი როცა ვიყავით სტუდენტები და არ ვიცი შენ როცა იყავ სტუდენტი როგორ იყო, დღევანდელი სტუდენტების, აი ჩემი სტუდენტების აბსოლუტური უმრავლესობისთვის მთავარი საქმიანობა არ არის სტუდენტობა და შესაბამისად მათი იდენტობის მთავარი მარკერიც, ასე ვთქვათ, არ არის სტუდენტობა, ხო? ზუსტად იმის გამო, რაც ბაიამ აღწერა, რომ ისინი არიან თვითგადარჩენის რეჟიმში. ეს არის ძალიან სამწუხარო, იმიტომ რომ ამას რომ ვამბობ, რომ მათი იდენტობის ცენტრალური ნაწილი არ არის სტუდენტობა, მეთქი ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მეორე მხრივ ზუსტად ის რომ ადამიანი სტუდენტად წარმოიდგენს თავს, მას აქვს ასევე რაღაცა იმედი და პროექცია მომავალში საკუთარ რაღაც უფრო სხვანაირად ასე ვიტყოდი, სხვა მოლოდინები და ეხლა ამ ეს იქნება ნაწილი. მეორე ნაწილი რა თქმა უნდა, აი გუგა შენ ახსენე იქ აი ჩვენი სტუდენტ წევრების პოდკასტში ძალიან კარგად იყო განხილული, რომ რეალურად ჩვენი უნივერსიტეტები ისეა მოწყობილი, რომ ფიზიკური სივრცეებიც აღარ არსებობს. უკვე ერთი არის წეღან რო თქვი, რომ დრო არ აქვს სტუდენტს, რომ სოციალიზაციაში გაატაროს სხვა თავის სტუდენტებთან, ანუ კოლექტივის ნაწილი იყოს სტუდენტურის. მეორე არის სივრცეები, სადაც ისინი მატერიალური რესურსები და ასე შემდეგ. მაგრამ ესე ხარ ცოტა ესეთი სავარძლიდან სოციოლოგობა გამომდის და უპროგრამა კვლევა უნდა ამას რა თქმა უნდა ზუსტად სტუდენტები ვთქვათ ეხლანდელი თაობის სტუდენტები რატომ არიან ასე ნაკლებ პოლიტიკურად აქტიურები, იმიტომ რომ იმიტომ რომ სხვა მიზეზებიც არის აქ დარწმუნებული სოციალური მედიაც და ბევრი სხვა განვითარებები უფრო გლობალურადაც რაც ხდება და არა მხოლოდ საქართველოში. მაგრამ ერთი რაც მინდა ხო ეს დავამთავრო რომ მომავლის პერსპექტივაზე აი მართლაც რომ რაღაცა ბორო ჩვენ ვამბობთ რომ რაღაცა ეს არის ერთი მხრივ რაღაცა ზედაპირული პოლიტიკური რაღაცა შურისძიება ვინც ნერვებს უშლის ის ხალხი უნდათ რომ რაღაცა გაამწარონ და მოიშორონ და გაყარონ ქვეყნიდან ხო და მაგრამ მეორე მხრივ რაღაცა მართლა უფრო ბოროტ ინჟინერიასაც ვხედავ მე ამაში სოციალურს რომ რაღაცა უნდათ რომ უთხრან ადამიანს რომ იცით რა თქვენ აი ახლა წეგან ახსენეთ რომ ადამიანები უმაღლესში აბარებენ მიუხედავად იმისა რომ შეიძლება არც იყოს ამდენი დასაქმების შესაძლებლობა საქართველოში და ეხლა გამოგვიცხადეს ხო ამ რეფორმა რომ საგამოაცხადეს მაშინ თქვეს რომ აი ახლა არ არის საჭირო ყველას დიპლომი ქონდეს და ეს რაღაც მანკიერი მიდრეკილება აქვს ქართველებსო და რეალურად ამით რას გვეუბნებიან რომ არ დაივიწყეთ ეს იმედი რომ გექნებათ წესიერი ღირსეული განათლება ცხოვრება. აი ერთი რეპლიკა მართლა რომ მინდოდეს, აი წარმოვიდგინოთ რომ ირაკლი კობახიძეს რაღაცა კეთილშობილება გაუჩნდა ბუნებაში ან ბიძინა ივანიშვილს. რა არის აი მარტივი რაღაცეები. შეუქმენი სტუდენტს პირობა რომ იყოს შეეძლოს მას სწავლა და ის კი არა რომ ღამეებს ათენებდეს და გამოუძინარი მოდიოდეს რომელიღაცა სარდაფიდან ან სუპერმარკეტიდან და ფიზიკურად ძალა გამოცლილი, რომ აღარაფერი აღარ შეძლის თავში. იგივე ლექტორებს პროფესორას შეუქმენი პირობები რომ მას ერთი სამსახური აკმაყოფილებდეს და არ იყოს იძულებული 5 ადგილას იმუშაოს. შეუქმენი მიეცი ბიუჯეტიდან სწორედ ტექნიკური ბაზა განავითაროს, მეტი შესაძლებლობები ქონდეს, მეტი უმაღლესი სასწავლებელი და სკოლა არსებობდეს სახელმწიფოს ხარ. სახელმწიფო რომ იქცა აი არაფერს არ იძლევა. შიდა პროდუქტ ზოგიერთ ქვეყანას აქვს 20%-მდე შიდა პროდუქტის 20% მიდის განათლებაზე და ის ქვეყნები გადარჩება. ჩვენაირი ქვეყანა ვერ გადარჩება. ვიქნებით მონათფლობელ მდგომარეობაში, სადღაც ვიღაცის კოლონია ვიქნებით, აი ამ პოლიტიკის შედეგად. ეს არის მიზანი.
გინდა რამე სასიკეთო ქნა ძალიან მარტივი არის და ძალიან კარგად იცი. აუშენე საერთო საცხოვრებლები, ისინი კი არა გაუთავებელი კორპუსების ჩადგმა და ბანკების და რაღაცა კოლ-ცენტრების მშენებლობა. არა, აი მიეცი პირობები შეუქმენი და იმისი დონე ბევრად გაიზრდება, ხარისხი გაიზრდება და არა ის ოკეანეში ლაინერები შედის და ეს ცირკი, ეს სამარცხვინო უგემოვნებო გოიმობა დაიტოვეთ თქვენ პარლამენტში. მასონების შეთქმულებაზე რომ გელაპარაკება განათლების კომიტეტის თავმჯდომარე. ეხლა ის პარლამენტი რომ კეთილს არაფერს არ შობს, საწყისშივე რომ სიდებილეზე და ბოროტებაზე არის დამყნობილი, აი შედეგები მოდის დღემდე. ძიმე რეალობა ნამდვილად ამ წუთებში ილიას უნივერსიტეტთან აქცია მიმდინარეობს, ჩვენც შევუერთდებით. ასევე ხვალ ჩვენ მოძრაობას სხვა ორგანიზაციებთან ერთად აქვს საჯარო შეხვედრა, ძირითადად ეს არის ალუმნებისთვის, კურსდამთავრებულებისთვის, იმიტომ რომ უნივერსიტეტი ყველასია, როგორც ზოგიერთს უნდა დაგვაჯეროს, რომ რაღაცა უნივერსიტეტი იყოს რაღაც ვიწრო ჯგუფის არის, არა, უნივერსიტეტი არის საერთო სიკეთე, ყველასი საერთო საკუთრება. ამიტომ ასაჭიროა მეტი ორგანიზება, ამიტომ აბაშიძის 34-ში ტერმინალის სივრცეში ვიწევთ ყველა უნივერსიტეტის კურსდამთავრებულებს. თავიდან ეს შეხვედრა დავნიშნეთ, უფრო ტექნიკურ უნივერსიტეტის და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტზე ქონდა აქცენტი, მაგრამ ცხადია დღეს უფრო მნიშვნელოვანი ეს ფართო კონტექსტია და ილიას უნივერსიტეტზე ზეწოლა. მადლობა წევრებს, ძვირფას წევრებს, მადლობა ყველა მაყურებელს და ჩვენს მხარდაჭერებს, ნამდვილად სოლიდარობით, ორგანიზებით, წინააღმდეგობით შედეგს აუცილებლად მივიღებთ და მათ შორის განათლების სისტემის გადასარჩენად, იმიტომ რომ განათლება მართლაც საფრთხეშია და გადავარჩინოთ. მადლობა. მადლობა.